მოგესალმებით. ეს მთავარი აქცენტებია და ჩემს მონოლოგს ქვია post factum. ეს მონოლოგი ეძღვნება რა თქმა უნდა იმას, ვინც დღეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. მისი პოზიციაც დღეს ყველაზე უფრო გადამწყვეტია. ჩემი აზრი არ არის მარტო ასეთი. ყველა მისი გულშემატკივრის და მოწინააღმდეგის აზრიც ასეთია. post factum. მონოლოგი ნიკა მელიაზე. რატომ post factum? ეხლა გაიგებთ. სხვა რამ რომ ხდება ჩემ თავს, გრძნობ. ასეთი მართალი ცხოვრებაში არ ყოფილვარ. ეს სიტყვები ნიკა მელიამ დაპატიმრებამდე რამდენიმე საათით ადრე, 22 თებერვალს თქვა. ჯერ კიდევ წინა მოწვევის პარლამენტში მაშინ ნიკა მელიას თავს დატრიალებულმა ამბავმა ვიზუალურად ასეთი სახე მიიღო. 2019 წლის 27 ივნისს ნიკა მელიას პარლამენტმა იმუნიტეტი მოუხსნა. ამ ტრაგიკომიკულმა წარმოდგენამ და მისმა ბოლო მოქმედებამ განსაკუთრებით რომელიც პლენარულ დარბაზში გაიმართა, სადაც ნიკას გადაწყვეტილებით ის სრულიად მარტო დარჩა ქართული ოცნების ორკების პირისპირ. სხდომათა დარბაზში ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერი მარტო დარჩა თანამებრძოლების, გულშემატკივრების და თანამოაზრეების გარეშე. ეს ძალიან ბევრს ეუცნაურა. მე მახსოვს ამ გადაწყვეტილების მიღების ანატომია. ბევრს არ ესმოდა, რატომ არ უშვებდა ოპოზიციას დარბაზში, რატომ არ აძლევდა საშუალებას ემოციური და მამხილებელი ტექსტებით გადაევლოთ ქართული ოცნებისთვის. არ ესმოდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში გაუგნებულები დარჩნენ შედეგით. შედეგი იყო ასეთი. ენადაბმული ქართული ოცნება და ყველაფრის მთქმელი გამაყრუებელი სიჩუმე ნიკა მელიას მხარეს. და ერთადერთი ტექსტი, დასაჭერად განწირული ნიკა მელიას ტექსტი. გულწრფელი, ემოციური, კეთილგანწყობით გამანადგურებელი სამარცხვინო თითის მიმჭერების მიმართ. ამ მარტოობით მელიამ პოლიტიკური ბრძოლა ზნეობრივ სიფრთხეზე გადაიყვანა და პირწმინდად გაიმარჯვა. ნიკა მელია ამ საქციელით ქართული პოლიტიკის უკვე დამკვიდრებულ და დამყაყებულ წესებს შეებრძოლა. იმ წესებს, რომლითაც ზოგადად წესების არცნობი და უწესოდ მოთამაშე ოლიგარქია ყოველთვის იმარჯვებდა და სულ გაიმარჯვებს ახლაც. ზუსტად ამ წესებიდან გავიდა, ამ სივრციდან გავიდა, საკუთარ მოედანზე გადმოქაჩა და საკუთარი მორალური უპირატესობით დაამარცხა ქართული ოცნება. დიახ, საქართველოს პოლიტიკური ველი ნიკა მელიას ამ გადაწყვეტილებამ სრულიად შეცვალა. ამ გადაწყვეტილებამდე ყველა მაინც ქართული ოცნების წესებით თამაშობდა. კი, ოპოზიცია რეაგირებდა ოცნებაზე, რეაგირებდა სწორად, ფილიგრანულად, მჭახედ, ემოციურად, წინააღმდეგობას უწევდა მათ, დიდი ენერგიით უტევდა, სიმართლეს ამბობდა, მაგრამ ოლიგარქიული ძალადობის ქვეყანაში პოლიტიკის კლასიკური კანონები არ მუშაობს. მოკლედ, პარლამენტში ოპოზიცია იყო ეფექტური, მაგრამ არასდროს ყოფილა ეფექტიანი. 2019 წელს ნიკა მელიამ პოლიტიკური ველი პირველად გადაიტანა მორალურ სიფრთხეში და გადაიტანა თუ არა, ეგრევე გაიმარჯვა. აღმოჩნდა ეფექტიანიც და ეფექტურიც. და ესაა ნიკა მელიას პირველი სიმართლე და პირველი გამარჯვება, რომელიც ყველამ აღიარა ოღონდ post factum. ნიკა მელიას მეორე გამარჯვება მის მიერ გლდანში პირწმინდად პირველივე ტურში მოგებული არჩევნებია. და ეს სიმართლე, არც მეტი, არც ნაკლები, ქვეყანაში ტყუილისა და სიყალბის მთავარმა სიმბოლომ, თამარ ჟვანიამაც კი დაადასტურა. მელია ერთადერთი ოპოზიციური კანდიდატი აღმოჩნდა, რომელსაც ივანიშვილის ცესკომაც კი პირველ ტურში გამარჯვება დაუწერა, თან დიდი უპირატესობით, ძალიან მნიშვნელოვანი უპირატესობით. მიუხედავად იმისა, რომ მთელმა საქართველომ იცოდა, რომ მან
პირწმინდად მოიგო არჩევნები პირველივე ტურში და ეს შედეგი მას საბოლოოდ მოპარეს. ყალბისმხნელი ჟვანიას მხრიდან პირველ ტურში გამარჯვების აღიარებაც უკვე იმაზე დიდი გამარჯვება იყო, ვიდრე ზოგადად არჩევნებში გამარჯვება. ამ მეორე შემთხვევაშიც მელიას სიმართლე არავის დაუყენებია ეჭქვეშ. არავის ქართული ოცნების მაღალჩინოსნების ჩათვლით. ამ დაძაბული, პოლარიზებული, სხვადასხვაგვარად და ურთიერთსაწინააღმდეგოდ და უთანასწოროდ დანახული რეალობის ერთადერთი ეპიზოდი, რომლის სიმართლეშიც გულის სიღრმეში ყველა დარწმუნებულია, სწორედ ისაა, რომ გლდანში არჩევნები ნიკა მელიამ პირველივე ტურით მოიგო. ყველავთან ხვდებით ამაში, ყველა, თამარ ჟვანიაც კი. სწორედ ესაა ნიკა მელიას მეორე სიმართლე და გამარჯვება. ყველას მიერ აღიარებული. ოღონდ post factum. გაყალბებული არჩევნების შემდეგ ქართული ოცნების დაწერილი თუ დაუწერელი წესები მთელმა ოპოზიციამ დაივიწყა, საბედნიეროდ დაივიწყა და სწორად მოიქცა. დაივიწყა და გაერთიანდა. გაერთიანდა არა მხოლოდ საქმის, არამედ მორალური პრინციპების ირგვლივ და სწორედ ამან შეინარჩუნა ეს ერთობა ამდენ ხანს. აი ვინცა მორალიდან გავიდა, ის გაერთიანებიდანაც გავიდა. არავინ მიწყენს იმედი მაქვს თუ ვიტყვი რომ ამ გაერთიანების მთავარი ინიციატორიც, დუღაბიც და ლიდერიც იყო ნიკა მელია. და ზუსტად ამ ლიდერობის ხვედრი იყო ის, რომ ნიკა მელიამ საკუთარი თავისუფლება თავად დააყენა საფრთხის ქვეშ. ეს ისევ იყო მისი მორალური არჩევანი და არა რაციონალური არჩევანი. თუმცა მორალი რაციონალიზმს არ გამორიცხავს. ეს იყო ნიკას მხრიდან უკან დასახევი ყველა გზის ჩაკეტვა და ამ დროისთვის უკვე ყანყალდაწყებული ოპოზიციის კიდევ ერთხელ ჩადუღაბება. ლოგიკურად თუ ვიბრძოლებთ, მართლა გაუგებარია შექმნა საფრთხე იქ, სადაც შეგიძლია საფრთხე აირიდო. ლოგიკურად შეიძლება იფიქრო, რომ ნიკა მელიას თავისუფლება მის პატიმრობაზე უკეთესია. არა მხოლოდ მისთვის, საერთო მიზნისთვისაც. ამ საქციელის მოტივი მელიამ თვითონ ახსნა ყველაზე კარგად, როცა თქვა, რომ მე ვერ მოუწოდებ ბრძოლისკენ ადამიანებს, თუ თვითონ ვიქნები მორჩილი და არათავისუფალი. ეს არ იყო პოლიტიკური აქტი, ეს იყო მორალური აქტი. სწორედ ამიტომ ის შედგა. სწორედ ამიტომ ამ აქტმა შეკრა და კვლავ შეადუღაბა ოპოზიცია. სწორედ ამგვარად ჩამოხსნა ზოგიერთი პარლამენტის შესასვლელთან უკვე ატუზული მავანი და სწორედ ამიტომ გრძელდება ოპოზიციის ბრძოლა ბოლომდე, დღემდე, ჩემის რწმენით, დღემდე. და დიახ, მათ შორის აი ამ საქციელმა მოიტანა იმ დოკუმენტის ხელმოწერა, რომლითაც დღეს ბევრი ამაყობს. ხელმოწერა, რომელსაც მთავარი მონაწილე ნიკა მელია არ ესწრებოდა. ხელმოწერა იმ დოკუმენტის, რომელიც პირველ რიგში მელიას ბრძოლის შედეგია. დიახ, მე ასე მჯერა, მე ასე მწამს, მე ასე ვიცი. ხელმოწერა იმ დოკუმენტის, რომელიც რომ არა მელია საერთოდ ბუნებაში არ იარსებებდა და ვერც შარლ მიშელს ვნახავდი თბილისში ჩამოსულს. მე მაპატიეთ, მაგრამ მე ესე მჯერა, მე ესე მწამს, მე ასე ვიცი. და ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც ნიკა მელიას სამაჯურის გადაგდება, ოისაკვირველებო, სწორი აღმოჩნდა. და ეს არის მისი მესამე სიმართლე, რომელიც ვაღიარეთ. და ისევ post factum. ნიკა მელიას ქმედებების მორალური სიცხადე პირველ რიგში ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად შეამჩნია, იგრძნო და მიიღო როგორც საფრთხე. და სწორედაც რომ ამიტომ გადაეკიდა პირველ რიგში მას. ამიტომ იყო რომ ბრძოლის გზაზე ნიკა მელიას გამოსავალი თუ უკან დასახევი გზა რამდენჯერმე შესთავაზა. უკან დასახევი და მორალური გზიდან გადასახვევი. ჯერ იყო და ხელბორკილის მოხსნისთვის პატიმრობის ნაცვლად გირაო. შემდეგ არაერთხელ მიანიშნა, რომ ამ გირაოს გადახდა ნებისმიერ მსურველს შეეძლო. ნიკა მელიას თანხმობის გარეშეც კი. ამით ქართული ოცნება ცდილობდა და დღემდე ცდილობს დააბრუნოს ნიკა მელია ოლიგარქატის აი იმ ზუსტად ტალახიან პოლიტიკურ ველზე და ჩამოხსნას ის მორალური უპირატესობის სიმაღლიდან, რომელზეც ის ნამდვილად არის.
ქართულ ოცნებას საშინლად არ აწყობს მელიასთან მორალური ომი. რადგანაც რამდენჯერაც შეყვა ამ ომში, ზუსტად იმდენჯერ დამარცხდა. დამარცხდა, როცა მელიამ განაცხადა, არ გადავიხდი და ვერ დამიჭერთო. და ჩემის ხმარწმენით ვერც დაიჭირეს. სამარცხვინო სპეცოპერაციით დააკავეს და ზუსტად ეს აღმოჩნდა მთავარი კვანძის გახსნა. მთავარი კვანძის გახსნა. ქართულმა ოცნებამ შეუქცევადად დაიზიანა თავი და სამყაროს აჩვენა ვინცაა და რაცაა. დიახ, სწორედ მელიამ დაატანინა პოლიტპატიმრების თემა ფურცელზე ევროპელებს. მელიამ. და სწორედ მელიამ ათქმევინა არჩევნების ლეგიტიმაციის პრობლემის შესახებ ამერიკელ სენატორებს. მელიამ. დიახ, ეს ორივე რამ მელიას დაკავების შემდეგ და შედეგად მოხდა. ამის შემდეგ გამოჩნდნენ ქართულ პოლიტიკურ არენაზე შარლ მიშელიც, მისი დანიშნული წარმომადგენელი დანიელსონიც. ამის შემდეგ გადაიქცა ფასილიტაცია მედიაციად და ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამის შემდეგ ქართულმა ოცნებამ პირველი თავი გადმოაგორა. გადადგა თუ გადააყენეს თუ ასე შემდეგ, ამას ისტორია გაარჩევს. მაგრამ ქართულმა ოცნებამ პირველი და უმსხვილესი თავი დაკარგა. პრემიერი გახარია. და ეს ნიკა მელიას შედეგად მოხდა. ოცნებას რაღაც მძიმეწონიანი ჩამოტყდა. რამდენად მძიმეწონიანი ჯერ არ ვიცით, მაგრამ გავიგებთ, მაგრამ თავარია რომ ჩამოტყდა და მონოლითურმა ოცნებამ რღვევა დაიწყო. და ჩვენ მელიას ნაბიჯების მორალურ სიცხადეს ისევ დავეწიეთ და ისევ პოსტ ფაქტუმ. 19 აპრილის შეთანხმებამ აი ამ ხელმოწერილმა დოკუმენტმა ნიკა მელიას თავს დატრიალებულ ამბებს ახალი განვითარება გაუჩინა. ციხიდან გამოსვლის რეალური შანსი გაჩნდა. პოლიტიკურ ბრძოლაში ლიდერის გასათავისუფლებლად სხვადასხვა მეტნაკლებად მისაღები შესაძლებლობები არსებობს. ამიტომ ჩემთვის სრულიად გასაგებია და არასგზით არ არის გასაკვირი ნიკას მეგობრები, გულშემატკივრები თუ მისი ციხიდან გამოშვების თანამოაზრეები თუ სხვაები მისი ციხიდან გამოშვებას რომ ლამობენ მაგალითად ევროკავშირის გირაოს სანაცვლოდ, რომელსაც მართლა შეიძლება სიმბოლურად მელია ბეილ დარქმეოდა და უპრეცედენტო ყოფილიყო. მაგრამ მე მესმის მელიასიც, რომელიც მადლობას უხდის ევროპელ მოკავშირეებს, მაგრამ ნებისმიერ გირაოს მორალურ კომპრომისად აფასებს და არა რაციონალური, არამედ მორალური არგუმენტებით უპირისპირდება ამ ყველაფერს. კანონით, მორალური კანონით, რომელიც მასშია, როგორც კანტმა თქვა. მორალური კანონი კი ერთადერთი რამ არის ახლა, რაც მას ციხისაკანში აქვს. და კანტის ამ ცნობილი გამოთქმის მეორე ნაწილს ვარსკვლავიან ცას თავს ზემოთ იგი უკვე კარგახანია ვერ ხედავს ჩვენგან განსხვავებით. მაგრამ ყველაფერი მესმის. მაგრამ თუ რამე არ მესმის ამნისტიის ამბავი. ამნისტიის, რომელიც არანაირ კავშირში არ არის გირაოსთან. და ეს უნდა გვახსოვდეს და კარგად ვიცოდეთ ყველამ. ეს მხოლოდ ოცნების პროპაგანდაა, რომ მელია გირაოთი რომ გამოსულიყო, ამნისტია არ იქნებოდა საჭირო. ეს ტყუილია. იმიტომ რომ გირაოს შემდეგ ამნისტიის მიღება ხელმოწერილი შეთანხმების ნაწილია. ხელმოწერილის, ოღონდ არა მელიას მიერ. რაც შეეხება მელიას პოზიციას ამ საკითხზე, ჯერ კიდევ 13 აპრილს სასამართლო პროცესზე მელიამ თქვა: ნუ შეხვალთ ამ საკითხის განხილვაში, სადაც ჩემ გამო შეიძლება ნამდვილი დამნაშავეები გამოუშვან და წაიშალო ზღვარი სინდისის პატიმრებსა და ჯალათებს შორის. მე არ მესმის მის გარეშე და მისი ნების საწინააღმდეგოდ ამ საკითხზე შეთანხმების. პატივსცემ ადამიანების პირად გადაწყვეტილებებს, მაგრამ არ მესმის და ვერასოდეს ვერ გავიგებ. ვერ გავიგებ სწორედ მელიას პოზიციის გამო. და თუ რამე კატეგორიულად არ მესმის და არც მინდა გავიგო ისაა, რომ ქართული ოცნების მხრიდან ამნისტიის არაკეთილსინდისიერად გამოყენების უმძიმეს საშიშროებას და აი ამ საშიშროების გააზრების შემდეგ ეხლა აღმოჩნდა, რომ მელიასგან მოითხოვენ ამ მორალური წნეხის რაღაცნაირად ჩემს უბუქებას და სიტუაციის გადარჩენას და განმუხტვას.
სიტუაციის, რომელიც მათ შორის ოპოზიციის რეპუტაციას და ოპოზიციურ ერთობას ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე აყენებს. მე ეს ერთობა მეძვირფასება და ამ საფრთხის ძალიან მეშინია, ამას ვაღიარებ. მაგრამ მელიაზე გადაკისრების მორალს ვერასოდეს გავიზიარებ, ვერასდროს ვერცერთ ვითარებაში. მელიამ გუშინდელ ინტერვიუში, რომელიც ჩვენ მოგცა, ხაზგასმული პატივისცემით ისაუბრა კოლეგებზე ნამდვილი ოპოზიციიდან. ხაზგასმული პატივისცემით და თანაგრძნობით მათი მძიმე დილემის წინაშე ყოფნის გამო. და თხოვა, ნუ მიიღებდნენ ამ კენჭისყრაში მონაწილეობას, რადგან ქართული ოცნება ამით მათ სახეს სრულად დააკარგვინებს. და ეს იმიტომ ხდება, რომ მელია ისევ მორალური ბრძოლის ველზე დარჩა. მორალური ბრძოლის ველზე დარჩენა არ არის მარტივი, მაგრამ მელია დარჩა. ყველა ამ ველზე ვერ დარჩა და ზოგიერთი ამ ველიდან გავიდა. მოკლედ, იმ სიფრთხეში დარჩენა, სადაც ქართული ოცნება არასდროს მარცხდება, მე ძალიან დიდი შეცდომა მგონია. და ჩვენ უკვე ვხედავთ ამის პირველ ნაბიჯებს. ჩვენ ვისაუბრებთ ამნისტიასთან დაკავშირებით, მე შევეცდები, რომ გავარჩიო ის დოკუმენტი, რომელსაც დღეს უკვე ცხადია ოცნება რასაც შემოგთავაზებს და ასევე მიმსჯელოთ, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. სწორედ ამას ამბობს ახლა მელია და ამ პარადიგმას მიყვება მისი ქცევაც, მორალური უპირატესობის პარადიგმას, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ამარცხებდა რეჟიმს. და ჩვენ ამ ნაბიჯის სისწორეს ყოველთვის ვიგებდით და მოგწონდა. ოღონდ ძალიან ხშირად პოსტ-ფაქტუმ. ნიკა მელიას აქამდე მორალური ომი ჩემის თვალთახედვით არ წაუგია. ახლაც აგერ გუშინ სუსტად მისი მორალური ომის შედეგად ოცნების კიდევ ერთი დიდი თავი დაგორდა. პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე. დიახ, მე ამას უკავშირებ იმას, რასაც მელია აკეთებს. მან კიდევ ერთი გამარჯვება მოიპოვა ციხის საქმიდან, საკუთარი პოზიციის მორალური სიცხადით და თანმიმდევრულობით. ძალიან ღრმად მწყამს და დარწმუნებულიც ვარ, რომ ამ და სხვა ზემოაღწეულ გამარჯვებებში მელია არა საკუთარი თავით კბებოდა, არამედ საქვეყნო ინტერესი ამოძრავებდა. ღრმად მწყამს და დარწმუნებულიც ვარ, რომ მორალური ნაბიჯები შიგნიდან მოდის და მხოლოდ შინაგანი ფიქრის შედეგია და ვინმეს მოთხოვნის, გინდა თხოვნის, გინდა მოფერების შედეგი ვერ იქნება. ღრმად მწყამს და დარწმუნებულიც ვარ, რომ მელია ამჯერადაც გაიმარჯვებს მორიგ მორალურ ომში და ჩვენ ისევ აღვთოვანდებით მისი მორიგი ნაბიჯით და დამდგარი გამარჯვებით. და ისევ პოსტ-ფაქტუმ. ეს იყო დღევანდელი მონოლოგი. ეხლა რამდენიმე წამში ჩვენ შევხვდებით ისევ ერთმანეთს და ხაზზე გვეყოლება ზურაბ დათუნაშვილი, ევროპის ჩემპიონი, რომელმაც დღეს განაცხადა, რომ თავის გამარჯვებას ნიკანორ მელიას უძღვნის. ზურაბ მოგესალმები. ზურაბ გესმის ჩემი ხმა? არ ამიშავს, როგორ ახალ შენ გილოცავ ჩემპიონობას, გილოცავ. კი მესმის შენი. მთელი გულით გულოცავ და მთელი გულით წუხვა, რომ ეს ჩემპიონობა საქართველოს სახელით არ მოგაპოვებინეს, მოდი ასე ვთქვათ. სამწუხაროდ, მაგრამ ესე გამოვიდა. დღეს შენი გამარჯვება მიუძღვენი ძმებ წულუკიძეებს და ნიკა მელიას და თქვი ესეთი რამ, რომ მე ვუძღვნი ჩემ გამარჯვებას ნიკა მელიას, რომელიც თავისუფლების სიმბოლოა დღეს საქართველოსშიო. რა შეგიძლია მითხრა, რატომ გააკეთა ეს განცხადება
და რატომ მიუძღვენი შენი გამარჯვება ამ ადამიანებს? ნიკა არ მისმის კარგად. რა შეგიძლია მითხრა იმაზე, რომ შენი გამარჯვება დღეს მიუძღვენი ნიკა მელიას და ძმებ წულუკიძეებს და ნიკა მელიაზე თქვი, რომ ის არის დღეს თავისუფლების სიმბოლო საქართველოში. ტექნიკური შეფერხება გვაქვს, 1 წუთი. ტექნიკური შეფერხება გვაქვს ძალიან დიდი ბოდიში, ზუსტად 1 წუთში სურა შემოგვიერთდება. დღეს სურა გახდა ევროპის ჩემპიონი. მესამედ, მაგრამ ორჯერ აქედან გახდა საქართველოს სახელით და ერთხელ სერბეთის სახელით და ყველამ ვიცით რატომაც. იმიტომ რომ მას არ მისცეს შესაძლებლობა საქართველოს სახელით ეჭიდავა. კორცხელის გმირებმა ის აიძულეს საქართველოსდან წასულიყო და თავი შეეფარებია სერბეთისთვის. იქ მოეშუშებია ყველა ჭრილობა, მათ შორის ფიზიკური ჭრილობებიც, რომელიც მიაყენეს და გამხდარიყო ევროპის ჩემპიონი, მაგრამ სამწუხაროდ ამჯერად უკვე სერბეთის სახელით. ზურა, გესმის ჩემი ხმა? პრობლემაა, როგორც ჩანს, ჩვენ ახლა ვხედავთ, რაც მოხდა, რისთვისაც ზურა წავიდა საქართველოსდან. ამას ვაკვირდებით გეგეშიძის მხრიდან, რომელიც კორცხელის გმირია და ფედერაციის პრეზიდენტი იყო იმ დროისთვის თუ მოადგილე, გეგა გეგეშიძე. თავდასხმა განხორციელდა, არავინ ამისთვის პასუხი არ აგო, ადამიანი რომელიც ორგზის ევროპის ჩემპიონი იყო საქართველოს სახელით. ქვეყნიდან გააქციეს, იძულებული გახადეს რომ წასულიყო და ახლა ის უკვე სერბეთის სახელით გახდა ევროპის ჩემპიონი. თუ ვერ ვახერხებთ კავშირის აღდგენას, მაშინ მე სტუმრებთან გავაგრძელებ და სტუმრებთან გავაგრძელოთ მაშინ. კარგით, სტუმრებთან გავაგრძელოთ. ჩემი სტუმრები თუ შეიძლება მობრძანდით, ჩემი სტუმრები არიან ინგა გრიგოლია. მობრძანდით, სალამი ინგა. ნინო ჯანგირაშვილი და ვახსანაია. ჩვენ შემოგვიერთდება ზურა მოგვიანებით. ანამდე ჩვენ დეპოლიტიზირებულ ვითარებაში, ანუ პოლიტიკაზე, პოლიტიკოსების გარეშე. მე ძალიან მინდოდა რომ 4-ვე ოპოზიციური არხის არ ვიცი არ მეტი ჟურნალისტი რომელიც მნიშვნელოვანწილად განსაზღვრავს სარედაქციო ანუ გამოხატავს სარედაქციო პოლიტიკას არხისას მომეწვია და ჩვენ გვესაუბრა იმაზე რა ხდება ქვეყანაში და როგორია ჩვენი აღქმა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ ვართ კრიტიკული მედიები, მაგრამ გვაქვს განსხვავებული მიმართებები საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა ეს არ გვაშორებს ერთმანეთთან, პირიქით უფრო გვაახლოვებს და უფრო ავსებს ჩვენ პოზიციებს. ინგა, შენით დავიწყებ. კი ბატონო. როგორია შენი აღქმა? ნიკა მელიას დღეა დღეს ჩემთვის ამ გადაცემაში. ჩემთვის საერთოდ ბოლო პერიოდია, რაც ნიკა დაიჭირეს, ყველა გადაცემა ნიკას დღეა. ნიკა მელია ჩემი მონოლოგი იყო ეხლა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემი აზრით ყველაფრის შემოქმედია. იმისი რაც მიღწეულია და კარგია იმ დოკუმენტში და იმისი რომ საქართველოს ცენტრი გახდა ყურადღების. მოდით გულწრფელად ვთქვათ, ჩვენ მანამდეც გვქონია პრობლემები, მაგრამ ესეთი ფოკუსი ჩვენზე არ ყოფილა, ესეთი მნიშვნელოვანი ფოკუსი, რა თქმა უნდა, ეს საქართველოსთვის კეთდება, მაგრამ ტრიგერი ეგრეთ წოდებული იყო ის ქმედებები, რომელიც ნიკა მელიასთან დაკავშირებით მოხდა. რას ფიქრობ შენ მელიასთან დაკავშირებით? რატომ არის ის ციხეში? როგორ იქცევა ის? როგორია შენი შეფასება მისი აი ამ მორალური გადაწყვეტილების რომ არ ვიხდი? პირველ რიგში ნიკას მინდა ეხლა რომ მივესალმო, ყველა ეთერიდან ვესალმები ხოლმე. ეს არის ერთადერთი და თუ არ ვცდები, მართლა პირველი შემთხვევაა ჩემს ცხოვრებაში, როდესაც კითხვაც კი არ მაქვს, კითხვასაც კი არ ვსვამ, არის ნიკა პოლიტპატიმარი თუ არ არის? რა თქმა უნდა, ნიკა მელია არის პოლიტპატიმარი და ეხაც მინდა მოვიკითხო და როცა ის დაიჭირეს ნიკა, მაშინ
პირდაპირ ეთერიდან პირველივე დღეს მივმართე და ვუთხარი, რომ არ ინერვიულო თქო, გარეთ მეთქი შენი მეგობრები ვარ თქო, ის ადამიანები, ვინც ძალიან გაუბრაზდით, როცა შტურმით დაგიჭირეს თქო და იცოდე, რომ შენი მეგობრები არიან გარეთ, რომლებიც ბოლომდე შენს გვერდით იდგებიან. ეხლაც იგივე განწყობა მაქვს, ნიკა არის პოლიტპატიმარი. არასოდეს არ მივიღებ იმას, რაც უნდათ მაპატიეთ ამ სიტყვაზე, რომ შემოგტენონ, თითქოს სახელმწიფოს წინააღმდეგ დანაშაულს აწყობდა, თითქოს რაღაც გადატრიალებას და შტურმს ამზადებდა. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ სულ ამას ვიმეორებ ხოლმე, მართლა ისტორიის გადაწერა არ გამოვა რა. ნიკა მელი არის მართლა გავრილოვის პატიმარი. მე ვამბობ ხოლმე, ეთერში ვიყავი იმ დღეს, იქ ფიზიკურად ვერ ვიყავი, თორე დიდი შანსი იყო, რომ მეც იქვე მდგარიყავი და რაღაც მე ვიდექი და შენ ვიცი როგორ არ აღმოჩნდა ვახოციკით და ვახო იქ ცოტა უფრო წინ მდგარიყავი, იყო მაგას გულისხმობ, რა შეიძლება უბრალოდ აი იქ მდგარიყავი და რაღაც ინტერვიუ ან რაღაცა მსგავსი მქონოდა და მეტად ახლოს მდგარიყავი ნიკასთან და აი იმ ქაოსში რაც იქ ატყდა და მოდი ეხლა შევთანხმდეთ, რომ კაცი შვილმა არ იცის, იქ ვინ რა მოაწყო და აი თუნდაც ის ჭოჭქოლი რაც იყო, მე მაქვს ჩემი ეჭვი, რომ ეს იყო პროვოკაცია სპეციალურად, რომ რაღაც კადრები. არა, იქ ადამიანები, რომლებიც ერთნაირად ჩაცმულები იყვნენ და მათ არ ესწრებდნენ. ხო, ნუ ეს ხო ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. ეს ვიცი. მე მთავარი მაინტერესებს, ნიკა მელია დღეს ციხეში საკუთარი გადაწყვეტილებით, რომ მას ძალიან ბევრი შანსი ჰქონდა და დღემდე აქვს რომ გამოვიდეს. ერთი და მეორე, ამნისტიაზე მოგვიანებით ვისაუბრეთ. ეხლა ვილაპარაკოთ გირაოს ნაწილზე. ეს უნდა დავაფიქსიროთ ბევრჯერ, რომ არავითარ კავშირში არ არის ერთმანეთთან. ნიკა რო გირაოთი არ გამოდის, ეს ამნისტიას არანაირად არ უკავშირდება, იმიტომ რომ ხელმომწერებმა მოაწერეს ხელი იმას, რომ ამნისტია მოხდება და მოხდება ორმხრივი ამნისტია ამას. მოდი მე მაშინ ჩემს აზრს გეტყვი, შენ იცი, ეთერშიც გვიკამათი ამ თემაზე, რომ მე პირველივე დღიდან არ ვიყავი ბოიკოტის მომხრე და ვერავინ ვერ მაჯერებს, რომ ჩემი აზრი იყო მცდარი და ამაზე კამათიც კი არ მიღის. მაგრამ საკამათოა რომ ბოიკოტმა შედეგები მოიტანა. შედეგები მოიტანა, მაგრამ გონია რომ ის 60 ოპოზიციონერი პირველივე წამიდან პარლამენტში რო ყოფილიყო, დღეს შეიძლება ქართული ოცნება უკვე დაშლილი ყოფილიყო. მართლა ესე მჯერა და ძალიან ბევრ რაღაცაზე შეიძლება მართლა ვადამდელი არაფერი არ ყოფილიყო, უბრალოდ ჭაჭყანი ყოფილიყო 60 ადამიანის კი არ იქნებოდა გამორიცხული, ეს ჩემი აზრია, იმიტომ რომ პანდემია დედა აღარ ყავს. აცრას ვერ ვიკეთებთ, ეხლა ნინო და მე ვსაუბრობდით, სანამ ქვეყანაში ისეთი უბედურება ხდება, რომ დიდი შანსი იყო, რომ ეხლა დავაკვირდეთ რა მოხდა ინგა, მოდი. დიდი შანსი იყო, რომ პარლამენტში შესული ოპოზიცია უფრო ქმედით უნარიანი აღმოჩენილიყო, ვიდრე გარეთ. მაგრამ შეხო ნიკაზე გაინტერესა. ეხლა რაც გვაქვს რა თქმა უნდა, ეს საერთაშორისო რეაქციები მოიტანა ნიკამ. არავინ მიიწეროს, ეს მოიტანა ნიკამ თავისი გადაწყვეტილებით, თავისი პატიმრობით და მე თუ მკითხავ, მე ვიყავი სხვა შორის ბოიკოტზე ვთქვი ჩემი აზრი და ვიყავი შეთანხმების მომხრეც, რომ ბოლოს და ბოლოს აი ეს კრიზისი ეგებ რაღაცნაირად დასრულებულიყო და ჩვენ გვისაუბრი ამ თემაზე რაღაც მთელი რიგი დეტალების თანხლებით, მაგრამ უყურე და მე გამიხარდა, რომ რაღაც შეთანხმება რეალურად დაიდო. მერე როცა აღმოვაჩინე, რომ თურმე ამ შეთანხმებით ნიკა მელია ამნისტიით უნდა გამოვიდეს, ანუ როგორც დამნაშავე. როგორი ამნისტიით მე მოგიყვება. ხო და ამნისტიით, რომელიც მე მგონი ახლა ეს პირბადე მაყურებელი დაელოდოს ჩვენ ამნისტიას გავარჩევთ. პირბადე რომ დაახლოებით რას აპირებს ქართული ოცნება და პლუს რომ ეს უნდა შეეხოს აი ნაძირალა პოლიციელებს, მე პოლიციელები მყავს მეგობრები, ძალიან მაგარი ხალხი რა, აი ეს ნაძირლები თვალებს რო თხრიდნენ ადამიანებს, მე პროტესტი გამიჩნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენ უფლება მივცეთ ამ ქვეყნის ხელისუფლებას, თავისი წესებით გვათამაშოს. თან ნახეთ რა თქვეს თუ არ ვცდები ეს ეკუთვნოდა ირაკლი კობახიძეს, ეს ნათქვამი, რომ იცით რაო, მარტო იმას კი არა, ვიზეც უკვე არის რაღაც მე მოგასმენია არამედ იმათაც ეს უნდა არ მოგისმენია დღეს. ანრი აღარ მომისმენია, მაგრამ ერთია დავამთავრებ, რომ იმათაც კი შეეხება ოდესმე რომ შეიძლება საქმე აღეძას, რაც შეეხება გირაოს. მე მიმაჩნია
და ნიკა არ მიწყენს, იმიტომ რომ მას თავისი გეგმა აქვს, თავისი სტრატეგია აქვს და მე აქედან რამე რჩევებს კი არ ვაძლევ, მაგრამ ჩემი აზრით ევროკავშირის გირაოთი იყო ყველაზე ოპტიმალური, მისი გამოყვანა რახან დაატყვევეს და გამოამწყდეს საკანში, იმიტომ რომ ევროკავშირის გირაოთი გამოსული მელია უკვე აღიარებული პოლიტპატიმარი იყო. ხო ხტებით ანუ მისი მორალური გადაწყვეტილება არის. ამიტომ ამბობ ნიკას არ ეწყინოს, მაგრამ მესმის, მაგრამ მე რო ყოფილიყავი თქო რა, გამოვიდოდა და ითხოვდა, ესეთი რამ ხო არ მომხდარა, რომ აი ევროკავშირის გირაო გადახდილი ნიკა მელია, აი პოლიტიკური პატიმრობა იყო პირდაპირი აღიარება. სამწუხაროდ ეს არ მოხდა. თანამდებობა ახლა ევროკავშირის შეთავაზება და ხელისუფლება სავალალო თამაზე უარს იტყვის მელია თანახმაა თავმდებობაზე. ამნისტიის გარეშე მელიას. ეხლა ამნისტიაზე გადავალთ, ვახო. შენ ბევრად კატეგორიული ხარ ვიდრე ინგა. შენი პოსტი ვნახე ბოლო, რომ ვერ გაძლო ოპოზიციამ ერთი თვეთო, რომ მივიღებდით ვადამდელ არჩევნებსო. რას გულისხმობ? რა ხედვა გაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით და რა ხედვა გაქვს ამ ხელმოწერასთან და განსაკუთრებით გირაოს და ამნისტიის ნაწილში. კი ბატონო, მოგესალმები და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე თავიდანვე, ანუ ინგასგან განსხვავებით, ინგას ჯერა რომ თქვათ პარლამენტში ოპოზიცია მოიტანდა შედეგს, მე ვფიქრობ, რომ ბოიკოტი იყო ის საკითხი, რომელიც მოიტანდა რაღაც შედეგს, მე ასე ვფიქრობდი. მოიტანა ბოიკოტმა შედეგი. კი, მოიტანა და შენ ამბობ, რომ კიდე უნდა გაგრძელებულიყო და ერთ თვეში უკვე გადაიქცე. პირველსავე ისე ინგა გავყეთ ლოგიკას, ერთი თავი გადაგორდა გახარიასი, მეორე თავი, ნუ რამშობაკ როგორი ფორმით, თავისი წავიდა. მე მგონია, რომ საერთოდ ოცნება გადაგორდებოდა ამ პანდემიის და კრიზისის პირობებში. ხო, მაგრამ ოცნება ხო მიდის გადაგორების შეხედე, ალაძეს ოპოზიციამ ვერ გაკაჭა. შეიძლება გადაგორდეს. ტექსტით კი არ ვამბობ. რამიშობა? და როგორ დებია, რატო არ იძახიან? არავინ არ იცის, რა სიტუაცია. ხო და პარლამენტში მყოფი ოპოზიცია უფრო სერიოზულ ბოდიში ვახო შეიძლება პარლამენტში მყოფ ოპოზიციას პირიქით შეეკრა ოცნება. ესეც შეიძლება ეგრე იყოს. ოპოზიცია დაშალა ქუჩამ და ვნახე. მე არ ვიცი დაშალა თუ არა ოპოზიცია, ოცნება რო დაიშალა ხედავ. საფრთხის შეგრძნება არის ის, რაც ადუღაბებდა ოპოზიცია ხელისუფლებას ამდენი წლის განმავლობაში და ეს ახლაც ასე იქნებოდა. ისინი ერთმანეთს დაერევიან იმ შემთხვევაში, როდესაც შიგნით პარლამენტში ეს საფრთხე არ იქნება, მაგრამ როგორც კი ოპოზიციის კონსოლიდაცია ხდება, მაშინათვე შეკრული არის ქართული ოცნებაც. ახლა მინდა შევეხო ამ ბოიკოტის თემას. ესე იგი, პირველი დღიდან მე მას ვემხრობოდი, იმიტომ რომ ასე ჩატარებული არჩევნების პირობებში პარლამენტში შესვლა ეს ჩემი აზრით ნიშნავდა ოპოზიციის წაგებას 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების და შესაძლოა მომდევნო არჩევნების და შესაძლოა სამუდამო. ხო, და ბადამდელი არჩევნებიც არ იქნებოდა, ჩემი აზრით. არც ახლა, მაგრამ რომ გაეძლო ოპოზიციას, რომ არ გადაედგა ეს ნაბიჯი ოპოზიციის ნაწილს, ვნახოთ რა იდო სასწორზე. სასწორზე იდო ევროკავშირის რეპუტაცია, იმიტომ რომ ისეთ გაუბედურებულ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, ის თუ ვერ აგვარებს კრიზისს, აღმოსავლეთის პარტნიორობის ფარგლებში მყოფ ქვეყანაში, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა ევროკავშირისთვის. ის რომ არ არის მოგვარებული, მაგრამ რაღაც დოკუმენტი მაინც რომ შეიქმნა. ხო, ისინი ფიქრობენ, რომ სერიოზული ნაბიჯი გადადგეს. აი თუ ოპოზიცია იქნებოდა. არა, ფიქრობენ, გადადგეს რეალურად. გადადგეს, მაგრამ ამაზეც მაქვს ჩემი აზრი, რომ ეს კრიზისს უფრო გააღრმავებს. მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ პარლამენტში შესული ოპოზიცია არ არის იმ რაოდენობის და ხარისხის, რომელმაც შეიძლება გადაწონოს ეს კრიზისი. ჩვენ არ ვიცით, че პარლამენტში შევიდა რომელი ოპოზიცია, ჯერ ყველაფერი წინ არის ამნისტიის კანონის გამო. კი ბატონო, ამნისტიას მივაბამ ახლა ამ თემას. უბრალოდ ერთ რამეს ვამბობ. ანუ ევროკავშირი აქედან ფეხს არ მოიცვლიდა, სანამ ეს შეთანხმება არ იქნებოდა. ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ბოლო დოკუმენტი იყო და აი ახლა თუ არ მოაწერთ დამთავრებულია თქვენი ევროინტეგრაცია, ამჯერ არის ღაპარია ესა. რას ნიშნავს ევროკავშირი თავს გაანებებს, რომელიც ამას ამბობენ. ღიად შეგიძლია უთხრა, რომ არ ამჯერა შენი. არა, რა საკვირველია. აქ იქნებოდა მეორე საკითხი, ანუ ევროკავშირმა ასე ვთქვათ, თუ ვერ გაკაჩა აქ, რა თქმა უნდა, იქნებოდა შეერთებული შტატების უფრო მეტი ჩართულობა. ამიტომ ევროკავშირი ყველაფერს გააკეთებდა იმისთვის, რომ რაღაც შეთანხმებისთვის მიეღწია. ჩვენ ხო გვახსოვს ბოიკოტმა რა შედეგიც მოიტანა, თუნდაც ამ დოკუმენტის სახით, ხო? აი ვადამდელი არჩევნები საერთოდ ამოგდებული იყო ქართული ოცნების ლექსიკონიდან, მაგრამ რაღაც ფორმით პოლიტიკური პატიმრებიც.
პატიმრების ამბავზე მე ასეთი შეხედულება მაქვს თუ 8 მარტამდე პერიოდსაც გავიხსენებ და ამასაც ეს ჩვეულებრივი სვლა არის ბიძინა ივანიშვილის, როდესაც ვიღაცას იჭერს და შემდეგ ამას დევს მოლაპარაკების მაგიდას. არ ფიქრობ, ამ დოკუმენტის მერე დაჭერების ზოგადად გაუჭირდება ბიძინა ივანიშვილს? შეიძლება გაუჭირდეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე პოლიტიკურად აღკვეჩე ვიცით, ვისი დაჭერებზე ვლაპარაკობთ ზოგადად ბევრი ადამიანი. ნიკა, აი, დავაგვირდეთ ერთ რაღაცას. ჩვენ ხო დავინახეთ ყველაზე მაღალი დონის ამბავში გადაგდება. ეს იყო მთელი მსოფლიოს წინაშე დადებული პირობა, ის რომ მაგალითად პროპორციული არჩევნები, აი ცხვირწინა აცალეს საზოგადოებას და დაიტოვა ის 30 მაჟორიტარი, რომელიც მას უნდოდა, ანუ მთლიანი, ასე ვთქვათ, სუფრიდან რაღაც ნაწილი მაინც წამოიღო. ასევეა პოლიტპატიმრების საკითხი. ჩვენ ხო ხედავთ რეალურად რატომ იჭერს ამ ხალხს. იმიტომ რომ მე ამით ივაჭროს. ეს არის მაგრამ ვაჭრობაში ჩაყოლაში ხო არ მოხდა ეხლა. ხო, მაგრამ აი ხელმომწერები ჩაყვენ ვაჭრობაში, შენ ფიქრობ? ხელმომწერების არჩევანი არ არის ეს და არც მათი მოედანი. სამწუხაროდ. იმიტომ რომ თამაშის წესები სხვის მოედანზე გადასვლას ქვია. ხო, ანუ სხვა გამოსავალი რა ქონდათ. და ამით ჩემი აზრით არ უნდა ესარგებლათ ვიღაცებს და გამარჯვებათ არ უნდა იმას რომ რა ვიცი თუნდაც ოპოზიციის იმ ნაწილს რომელიც ამბობს რომ აი პარლამენტში უნდა ვიყოთ რომ აი მიღწევა იქნება ნიკამელიას გამოსვლა მე არ მიმაჩნდა არასდროს რომ ნიკამელიას გამოსვლა მიღწევა კი არ არის ეს აუცილებლობა იყო აი მიღწევა იქნებოდა ის რომ ვადამდელი არჩევნებისთვის მიეღწიათ და გაეძლოთ აი ამ პერიოდში თითო რო გაეძლოთ რა მოხდებოდა შენი აზრით? მე ვფიქრობ რომ ქართულ ოცნებას სხვა გამოსავალი უბრალოდ არ ექნებოდა. იმიტომ რომ საერთაშორისო წნეხი მოტრიალდებოდა არა ოპოზიციისკენ, არამედ ხელისუფლებისკენ. აქ ეს კრიზისი გარჩება. ეხლა შენ ფიქრობ რომ საერთაშორისო წნეხმა გაპრესა ოპოზიცია რეალურად და საერთაშორისო ერთი პრესისთვისაც რო გაეძლოთ და ერთხელ მაინც ხმად რო ჩაესრულოთ უკვე მორჩებოდა. ოპოზიცია რომ ყოფილიყო ერთიანი ამ საკითხში ბოლომდე, როდემდე უნდა გაგრძელებულიყო ეს ვითარება, ვინ იქნებოდა პასუხისმგებელი? რა თქმა უნდა ხელისუფლება და ისევე როგორც აი ამ სიტუაციაში ჩააწერინეს მაინც ვადამდელი საკითხი, ოღონდ ძალიან ცუდი ვარიანტი 53% თვითმმართველობის, მაგრამ ჩააწერინეს ეს იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ რომ არც ერთი ბოიკოტის ჩანაწერი არ იქნებოდა ამის ბოიკოტის შედეგი. პარლამენტში რო ყოფილიყვნენ არანაირი შედეგი არ იქნებოდა ჩემი აზრით და ერთი საკითხი. მე ვარ ერთადერთი უმცირესობაში შენც ამბობ რომ ბოიკოტმა შედეგები მოიტანა. რა შეეხება ამნისტიას ნიკა მოიტანდა რომ არ ყოფილიყო რომ ამის შესახებ არ თქვა რა აი ნიკამელია ამბობდა რომ გულდაწყვეტილი და ცოტა შეურაცხყოფილიც ვარო. აი ნახოთ ახლა რა ხდება ამნისტიასთან დაკავშირებით ორი სიტყვით ვიტყვი, იმიტომ რომ შენ მე მგონი კიდევ განმარტება გაქვს რაღაცა. არა, გავიაროთ. მე ხა აი მოდი ნახოთ ესეთი რაღაც და მოგიყვებით ამბავს. ოპოზიცია ამბობს რომ არეგისტრირებს სამშაბათს კანონ პროექტს. ამნისტიას გადავიტანოთ, გახოცამ გავიაროთ და მე ვთქვათ. და მე ვიტყვი ჩემს ნინო და მე ზურას მოусმინოთ და მე გადავიდეთ უკვე ამნისტიის ნაწილზე და ამაზე ვილაპარაკოთ. ვის დაიჭერენ ვის არა იმაზეც იმდა. რა თქმა უნდა. რამე კონკრეტული მკითხე, თორე რო დავიწყებ აღარ გავჩვენე. არა, თუმცა მიდი გიშმენ, რას ფიქრობ ამ დოკუმენტის განმოწერაზე, ამნისტია ნიკას ციხეში ყოფნასთან დაკავშირებით, ჩვენ ვახო არ გითხოვს, რას ფიქრობ ნიკაზე, რომელიც ახლა ციხეშია. ხო, ამას მინდა მივაბა, თემას მაშინ აი ძალიან მოკლედ ვეცდები რომ თქვა, გირაო, აი მე რო ვიჯდე იქ, რა თქმა უნდა გირაოს არ გადავიხდი. რაც შეეხება ამნისტიას, ეს ნიშნავს არა ევროკავშირის გირაო და ასე შემდეგ. თავდებს რაც შეეხება ამის გაკეთება, ევროკავშირის გირაოსაც არ დავთანხმდებოდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გირაოა. გირაოა. პატიმრობის აღიარება იქნება. არა, იცი რა არის? ციხეში თავისი ნებით წასული ადამიანი იქიდან უნდა გამოვიდეს მორალურად გამარჯვებული, რომელსაც ვერანაირი ჩრდილი ვერ უნდა მიაწოდოს. ანუ შეფიქრობ, რომ ევროკავშირის გირაოს მორალური კომპრომისია. ჩვენ ხო ვიცით პროპაგანდა რას. ჩვენ ხო ვიცით პროპაგანდა რას აკეთებს, რომ აი მაინც გადასახდელი გაუხდა გირაო. ევროკავშირის გირაო ეს პროპაგანდა იმუშავებდა. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხოჭების პროპაგანდა არ გაიგო. ევროკავშირის გირაოსაც მე არ დავეთანხმებოდი, ანუ მე ჩემს საზრს არ დავეთანხმებოდი. ამნისტიაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ ეხლა რას უკეთებენ ნიკა? ამნისტიას ვერ დაეთანხმება ნიკა, არ უნდა, მაგრამ ამნისტიას ვერ ცერუზავს. ამნისტიაზე გადავიდეთ, ამნისტიაზე მე გადავიდეთ. გაუღებენ და გინდი ჯექი შეგნი და გინდი გამოდიო. უბრალოდ თქვათ, რომ არავით არ
კავშირში არ არის გირაოს გადახდა ამნისტიის ნიკა, ერთხელ კიდევ დავაკონკრეტოთ, ვიდრე ნინო დაიწყებს საუბარს, რომ იმ გირაოსგან და დამეთანხმე ახლა რა, იმ გირაოსგან, რასაც ეს სამარცხვინო სასამართლო მოითხოვდა მელიასგან, სრულიად განსხვავებული იქნებოდა ევროკავშირის. აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ პირადი გადაწყვეტილებაა ადამიანის რო ეს ასე არქნას და შენი პირადი ჩვენ ყველანი ჩვენ ასე ევროკავშირის გირაოთი გამოსული მელია იქნებოდა აღიარებული პოლიტპატიმარი. ნიკა მელია აღიარებულია პოლიტპატიმარად იმ დოკუმენტით, რომელსაც ხელი ოფიციალური დადასტურება. არა, ოფიციალურად ხელი მოეწერა ამ დოკუმენტს. გისმენ. სულიყო ევროკავშირის გირაოთი, რატო იქნებოდა კარგი, მაგრამ დავიწყოთ თავიდან, კი ბატონო, დღემდე ვთვლი რომ ბოიკოტი იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება და რატო ახლა ეს ხო არ იყო ორდინარული ვითარჩეულებრივი რაღაცა ვითარება, ხო? ჩვენ გვყავს ოლიგარქი, რომელსაც აქვს აბსოლუტურად ყველაფერი მონოპოლიზირებული, როგორც ჩაატარა არჩევნების სუსით, რა ვიცი მე, დაშინებით, მოსყიდვით და ის არ ეყო და უბნებში, ხა ესეთი ოქმები არ ვიცი, ამდენი წელია იმ გამუშაობთ. გინახავს აი ასე გამოფენილი, ასეთი გადაკეთებული ოქმები. ეს მართლა განსაკუთრებით გლდანის რაც ნახებს თავხედური გაყალბება იყო, რომ ნუ ამას თუ ჩვენ ჩავყლაპავდით როგორც საზოგადოება და ოპოზიცია თუ ამას ჩაყლაპავდა და ვითომც არაფერი უბრალოდ შევიდოდა პარლამენტში, ნუ ის დამთავრებული იქნებოდა აბსოლუტურად. მე ასე ფიქრობ, მით უმეტეს როცა იქ გელოდება 90 ღილაკი, ხო? პრობოიკოტისტი ხარ შენ ვიცი. არა, მე ვარ პრობოიკოტისტი, რატო იცი ეს არ იყო რაღაც ემოციური გადაწყვეტილება, ეს იყო პრაგმატული გადაწყვეტილება, სხვა იარაღი იმ მომენტში არ იყო. იცით რა, რო არ გამოეჩინა თავიდანვე რაღაც ნაწილ სულ სწრაფობა და იქ რო არ შევარდნილიყო თუნდაც პატრიოტთა ალიანსის ბიზნეს შემადგენლობა, როგორც თვითონ ირმა ინაშვილი უწოდებს ხოლმე და ალეკო რო არ შესულიყო და გირჩს რო რაღაცა საოცრებები არ ჩაედინა, ბევრად უფრო ძლიერი იქნებოდა ეს ბოიკოტი და ოცნება მალევე დათმობდა. ბოიკოტი რთული ამბავია. ბევრად მალევე დათმობდა და მოდი ახლა პირდაპირ თქვათ მაშინ ნიკა შენც იცი და მეც ვიცი ამ პროცესს ვადევნებდით თვალს რაც ღიად ხდებოდა და რაც იმის მიღმა ხდებოდა. იქ არ იყო მარტო ის ხალხი ვინც შევიდა, იყო ის ხალხი ვინც როგორც სიტყვიან ყანყალებდა და აი ამ ყანყალით ხო ვერ გისმინე მონოლოგში გაერთი ვიყავი და ამ ყანყალით იყო ოცნება წახალისებული, რომ კიდე ხან ულტიმატუმებს აყენებდა, ხან პირობებს აყენებდა. არა, ბევრი ხალხი იყო ისეთი, ვინც წინარე ორ დოკუმენტს ხელს აწერდა, სადაც არც პოლიტპატიმრები ეწერა და არც 53%. ჩვენ ვიცით, რომ არსებობდა ხალხი, რომელიც ყველანაირ დოკუმენტს ხელს აწერდა და ეს დოკუმენტი მოიტანა მელიამ ხარ რეალურად, ხო, 53%. ვინ იყო ეს ხალხი? მოდი პირდაპირ ვთქვათ. ვინ იყო? ვინც ახლა მოაწერა და ბედნიერი იყო მიუხედავად იმისა, რომ იქ მარტო იდგა, ხო და მისი კოლეგები გვერდით არ ედგნენ და მაინც ბედნიერად გამოიყურებოდნენ. მე ლელოსგან გამიკვირდა უბრალოდ იმიტომ, რომ ლელო თავიდანვე მე მგონი ყველაზე თანმიმდევრული იყო ერთ-ერთი ხო ამ ბოიკოტის საკითხში და უბრალოდ ლელოსგან გამიკვირდა, ალბათ თვითონაც მიხვდებიან, რომ რაღაცა არ გამოუვიდათ კარგად და იმედია შეძლებენ გამოსწორ. მოკლედ, რის თქმა მინდა, იცი, რო არ ყოფილიყო აი ეს ყანყალი, რომ იქ ვიღაცა იგივე თუნდაც ვაშაძეზე ხო ვიცოდით, რომ ფეხი შიგნით ქონდა, მაგრამ აქეთ ხან ჩარკვიანი აკავებდა და ხან რაღაცა გარემოებები ახლა თანდათან გამოდის ხო ყველაფერი გარეთ და ეს პროცესები რო არ ყოფილიყო სისუსტეები ამ ოპოზიციის ნაწილებს შორის ოცნება მალევე დათმობდა, იმიტომ რომ ბოიკოტი 60 ოპოზიციონერის თუ 50 თუნდაც 60 ოპოზიციონერის ბოიკოტი არის გამანადგურებელი აბსოლუტურად. ამაში დაიკარგა დრო და ოცნება ოპოზიციას ახლა რა ვითარებია. ამის მიუხედავად მოხდა ისე, რომ აი ნიკა მელიას ნაბიჯმა გააცოცხლა რეალურად ვითარება. მე პირდაპირ ვიტყვი, ჩვენი საზოგადოება რომ დგარიყო ქუჩაში, რამდენიმე დღე თუნდაც საერთოდ არაფერი არ დაგჭირდებოდა, არც დასავლეთი დაგჭირდებოდა, არც არავის ჩარევა, არც ეს ფურცლები, არც ეს შეთანხმებები და ჩვენ რომ წყობრად მოგვეთხოვა რიგარეში არჩევნები. კი ბატონო, აი მიუყვები ხო რაღაცნაირად. ჩვენ რომ აქტიურად გამოვსულიყავით ქუჩაში, მაგრამ ესეც მესმის ჩვენ რატო ვერ გამოვდიოდით. პანდემია, კომენდანტის საათი გვაქვს, რამდენი თვე, 6 თვეა მე მგონი, ხო? კომენდანტის საათი გვაქვს, შეზღუდვები გვაქვს, ტრანსპორტი არ დადიოდა, არაფერი არ იყო და ნუ ხა ადამიანებს ვერ მოვთხოვთ გმირობას, მართლა საკვების პრობლემა რო აქვს ბუკვალურად, აი საჭმლის ფული რო არა აქვს, ხო? მოკლედ არ ეს ამბავი და მოდი ისიც ვთქვათ, ახლა მე ოპოზიციას რაღაცნაირად უეფერები ეს პერიოდი და ვცდილობ რომ არ ვაკრიტიკო ძალიან, მაგრამ ოპოზიცია რაღაცნაირად ვერ დაჯდა ბოლომდე ერთ ტალღაზე თავის ამომრჩეველთან და მე მგონია რომ მათმა დიდმა ნაწილმა უბრალოდ არც იცის ვინ არის მისი ამომრჩეველი და აი ხაც გამოჩნდა, როდესაც ისე მოაწერეს რაღაც დოკუმენტს ხელი, რომ იქ არ იკითხეს რაღაცები და ახლა არ ყვევენ და ინგამ რაც თქვა რომ მელია არ იყო იქ და მელიასთან შეთანხმებული არ იყო და ამიტომ დოკუმენტთან დაკავშირებით პროტესტი გამიჩნდა. მოდი ასე ვთქვათ, ლელო ამბობდა სხვას
სალომე სამადაშვილი ამბობდა სხვას, ბაშაძე ამბობდა სხვას. ანუ დღემდე ვერ გაიგეს რა არის და ნუ ოხანაშვილი კიდე აბსოლუტურად სხვას ამბობდა. ანუ იმიტომ ჩაიგდეს თავი ესეთ მდგომარეობაში, რომ ან არ აინტერესებთ, ან უბრალოდ წარმოდგენა არ აქვთ ამ მომრჩეველთან, არანაირი ბმა არ აქვთ, არც ემოციური მელიაზეა ეს ამბავი და მელიასთან ბმა არსებობდა თუ არა ეგ არის რაღაცნაირად იყო აი უკვე დუნე უკვე რაღაცა წაგების კონტურებიც იხატებოდა, მოკლედ ძალიან ჩიხი იყო, როცა მელიამ გადადგა ეს ნაბიჯი. ეს იყო პოლიტიკურად აბსოლუტურად სწორი და მორალურად აბსოლუტურად სწორი. ეს არ იყო რაღაცა არითმეტიკა და მხოლოდ კაზუისტიკა, რომ აი ამიტომ და ამიტომ არ გადავიხდი გირავს. მელიამ პრაქტიკულად ახალი პოლიტიკური პროცესი დაიწყო თავისი გადაწყვეტილებით, როდესაც ქოცებს თავისი პროვოკაცია თუ თავისი განზრახვა, მოკლედ ხაფანგი რო დაუგეს, ამან იმ ხაფანგში გააბა ქოცები და ძალიან ძლიერი გადაწყვეტილება აღმოჩნდა ესეც მელიას გადაწყვეტილება თავის. ეს აი ამხელა უსამართლობა, რაც მიკას შემთხვევაში მოხდა. მე არ მინახავს უბრალოდ და ეს გაუვიდათ რა. ანუ არა, გაუვიდათ ისევ ამბობ, არა, პროცესი ხა შედეგობრივად სხვა რაღაცას დადებს, მაგრამ ყველაზე დიდი უსამართლობაა ხალხო, აი რო არ გინდათ ეხა რომ შეიმჩნიოთ, იმ ხალხს მინდა რა ვუთხრა რომ გავრილოვის პროტესტის გამო ციხეში არ ზის არავინ, ვინც თვალები დათხარა ხალხს, ვინც დათვის ტყვიები დაუშინა, ვინც ესე დასდევდა გამთენიამდე და საშინელებები უკეთა და ციხეში ზის მხოლოდ ნიკა მელია. ამაზე მეტი უსამართლობა მერაზე ცისხლი შეიძლება ამჯანხებოდა არ არსებობს სოციუნისთან მიმართებაში. პოლიციელები ციხეში არ სხედან და მელია ზის რა, ნუ აი პოლიციელები სავარაუდოდ არც ჩასხდებიან. შეიძლება გავაგრძელო, მოკლედ მელიას ნაბიჯი იყო ძალიან ძლიერი ნაბიჯი ყველანაირად, პრაგმატულადაც, მორალურადაც, რავით, რაციონალურადაც, ყველანაირად ძალიან ძლიერი ნაბიჯი იყო და მოიტანა შედეგი. არ შეიძლებოდა რომ არ მოიტანა ამ შედეგი, იმიტომ რომ იყო სწორი ნაბიჯი. ეხლა უყურე, როგორ რაღაც არის, ჩვენ ხო პროცესს უნდა უყუროთ გრძელვადიანად, ხო სად მივდივართ? ჩვენ რა გვინდა იდეაში, მათ ვინც თვლით რომ ოცნება არის ცუდი ხელისუფლება და ივანიშვილი არის ცუდი მმართველი კი არა და საერთოდ არ შეიძლება ამ ტიპის მმართველობა ხო ქვეყანაში. ჩვენ გვინდა რომ ოცნებას არ შერჩეს არჩევნების გაყალბება, დასუსტდეს და წავიდეს ხელისუფლებიდან ისე რომ ქვეყანა ამ პროცესში და რაც შეიძლება ნაკლებად დაზიანდეს, ხო? ოცნება დასუსტდა, ბოიკოტითაც დასუსტდა. სამწუხაროდ აი აქ ის თემა შემოვიდა რომ დასავლეთ ხო ქვეყანაც დასუსტდა სამწუხაროდ და გარდა ამისა, ნუ იყო ილუზიები რომ დასავლეთი ბოიკოტს ხარს დაუჭერდა, ვიღაცებს ჰქონდათ ილუზიები. არ იყო ბოიკოტი ადვილი გზა, ერთ რთული გზა იყო დასავლეთი. არ დაუჭერდა ბოიკოტს, აი ასე ამ ფორმით რა კარგი ბიჭები ხართ რომ მათქმევინეთ ხალხო გაჩერდით. ჩემი ჯერი. აქ გაქვთ რომ უყურე, მოიცა რა 100 ვიტყვი და მე გახოცებ. დასრულე. მოკლედ, გრძელვადიან პროცესში რომ შევხედოთ, აი 6 თვის თავზე ოცნება არის თუ არა დღეს იმაზე ბევრად სუსტი ვიდრე იყო? მე მგონია რომ ძალიან ბევრად სუსტი. ელემენტარულად გახარია აღარ ყავთ, აგერ თალაკვაძეს აწავიდა, რატო წავიდა, კაცშულმა ვერ გაიგო. ივანიშვილი იძულებული გახდა რომ დამალული იყო პოლიტიკიდან კი არ წავიდა კაცო ის, მაგრამ გადაიმალა, იქონება გადამალა. ხა ჩვენ ხო ყველამ ვიცით რომ ის რაღაც ტრანზაქციები რო გააკეთა სინამდვილეში, ეს ქონება ისევ მისია, მაგრამ მიმალვაში წავიდა პრაქტიკულად და აი ამ ყველაფერმა დასავლეთის ჩართვამ ამ პროცესში და კიდე თავისი ანგარიშები აქვთ მაგასთან რომ მოატყუა რომ აი ვითომ მივდივარ პოლიტიკიდან და იციან რომ არ წავიდა არსად და იქ კიდე ცალკე გაუსწორებენ მაგას ანგარიშებს, მაგრამ მთელი ამ პროცესის მანძილზე რაღაცა დემორალიზაციაც მოხდა ოცნების, ხო? ახლა ჩვენ ვიცით ივანიშვილის ნაირი მახინჯი საძალაუფლებო სისტემები რაზეა როგორ არიან აწყობილი. ერთი თუ რაღაცა ირღვევა, მე იქ უკვე ბიზნესმენი ფიქრობს რომ ვაიმე კაცო ამას თუ დასავლეთი 100 დღეში აგდებს და თუ სანქციებს უპირებს, მე იქნებ დროზე გავეცალო. მე დომინოს პრინციპით მიდის, ხო? მე რიგითი მხარდამჭერებიც ფიქრობენ რომ დროზე იპოვონ რაღაცა თავისი ადგილი მზის ქვეშ მომავალი გარანტირებული. ანუ ეს პროცესი დაწყებულია ოცნებაში და ახლა მივედით აქ. როდესაც ოცნება არის უკიდურესად დასუსტებული, უკვე ვინ არის მათი პატრონი, კაცშვილმა არ იცის. ნუ აი უზარმაზარი პრობლემების წინაშე დგას ქვეყანა, ამ პრობლემების წინაშე დგას წესით ოცნებაც, მაგრამ თვითონაც ვერ ხვდებიან პრობლემების მასშტაბებს, რაც ქვეყანას აქვს. ანუ რაღაცა ქვე დინებაშზე ვართ მიშვებული, თვითონ ოცნებაში უკვე დაწყებული არ ხვევის პროცესი პრაქტიკულად და
დასავლეთი მთლიანად ჩართულია ამ პროცესში, ქართულ დემოკრატიაზე მსჯელობენ ყველგან, სადაც კი შეიძლება, სასამართლო რო უნდა გამოსწორდეს და უბრალოდ ამ დოკუმენტის მიმართ ძალიან დიდი მოლოდინი იყო იმ თავითვე არასწორი. მოდი ასე ვიტყვი რა, ჩვენ რაღაცა ჩავთვალეთ, რომ შარლ მიშელი დაგვიდებს იმ საბუთში რიგარეში არჩევნებს. ანუ მე ისიც თქმა მინდა, რატო თქვი ამდენი რამ. ეს დოკუმენტი არ იქნებოდა ცუდი. რომ არა, აი ეს რაც ახლა მოხდა, რამდენიმე ოპოზიციონერის წყალობით და რატო არ იქნებოდა ამნისტიას გულისხმობ. ამნისტიას კი არ გულისხმობ. აი ამ დღეების პროცესს გულისხმობ. უყურე, რეალურად ჩვენ დავამარცხეთ ოცნება. ყველამ ერთად, დასავლეთმა, ჩვენმა საზოგადოებამ, ოპოზიციამ, ანუ დავშალეთ მელიამ საკნიდან 224 საკანს პრაქტიკულად ოცნება არის ნახევრადაშლილი, დემორალიზებული და ეს არის განგრძობადი პროცესი. კიდე და კიდე უარესი მოვა. რა უნდა ვქნათ ახლა? უყურე, ეს იყო რეალურად გამარჯვება. მაგრამ უცებ გაირკვა, რომ რაღაც ნაწილმა მე არ ვიცი რატო არ მოერიდათ, რომ თავის კოლეგებს არ შეუთანხმეს საერთოდ არაფერი და წავიდნენ და ნუ ხა მე და შენ რომ რაღაც ბრძოლაში ვიყოთ ნიკა ერთად, ხო? და რო გამოვიხედო და მე არა, რა არ შეუთანხმეს ერთად. მე თქვა ერთი კვირით ადრე რომ ამნისტიას ჩემი გათავისუფლების გამო ხელი არ მოაწეროთ. რა შეთანხმება რა თუნდა და ეს ნათქვამი ქონდა. მე არავინ არ მის ყველა შეეძლო იქ შესვლა და მასთან დალაპარაკება. ვიცით ყველა რომ ეს არავის არ უქმნია. მე და შენ რაღაც ბრძოლებში ყოფილვართ ყველანი ჩვენ ერთად იგივე რა ვიცი კანონი იყო თუ რაც იყო მაგრამ ჩემთან ერთად ბრძოლაში რო იყო სანამ საბოლოოდ რაღაცას გაგემიჯნები და ხელს მოვაწერან რაღაცას ვიზა მოვიკითხავ რა შვები ანუ სანამ რაღაცა გაწყვეტილებას მივიღე მოგიკითხავ მაინც და მე ცოტა მომერიდება რომ მარტო დავდგე როცა შენთან ერთად ვიბრძოდი რაღაცისთვის და თქვა რომ უი რა კარგია მივაღწიე გავიმარჯვე და ამ დროს უი სად არის გვარი ანუ შედეგი ბერე გამოკრისყავდა და მძიმე შედეგი ჩვენ ძალიან ვიზარალეთ ოპოზიციის ამ ნაწილის ქმედებებით მათ ჯერ ოპოზიციის ეს ნაწილი ეხლა არის აი ძალიან ისე თვითონაც ძალიან იზარალეს ნაცრისფერ ზონაში და მოდი ხა დავილაპარაკოთ ყველა ამნისტიაზე რეალურად რა ხდება არ გისმენიათ ალბათ თქვი ერთი წინადადება და ანრი ინგა სპეციალურად ანრი თელი ამ პროცესის დისკრედიტიდან ბოლომდე შეიძლება შევაჯამო ეგრე შესაძლებელი შეიძლება შევაჯამო აი თელი ამ პროცესის დისკრედიტაცია გააკეთეს აი ამ ტიპებმა რა საკუთარ არიან. ვიგეგრი იხსნი რა იყო კი არ მიჭირს დასახელება ლელომ, ვაშაძემ, რესპუბლიკელებმა ვინც ხელი მოაწერა ყველა. ხო, აი ამ გაუგებრობას მოაწერეს ხელი და დღეს ვარკვევთ რას მოაწერეს ხელი. ანუ ამნისტიის ნაწილში ამბავზე არის საუბარი. თორე არ იქნებოდა ეს დოკუმენტი, ცუდი დოკუმენტი, რომ თამარჟვანიას ჩათვლით მაინც. იცი რა არის? აი თუ შეიძლება აი ვიტყვი. სულ თამარჟვანიას იყოს ამნისტია არის სწორად იყოს გარეგულირებული მორჩება. ერთი წამით მე გითხარი რომ არითმეტიკა არ არის პოლიტიკა რა, პროცესია, როცა პროცესი იწურება და როცა კრიტიკულად კი არ კითხეთ, ჩაგეკითხე. არა, ხო და მინდა რომ დავაზუსტო, როცა ოპოზიცია წარმოჩინდება როგორც გამარჯვებული, რომელმაც დასავლეთის დახმარებით დაამარცხა. მოკლედ, შენ გამარჯვებულად ჩათვლიდე, რომ მელია რომ დგარიყო და მათთან ერთად მოეწერა. და ეს პროცესი გაგრძელდებოდა და ჟვანია თავისით გადადგებოდა ნიკა და პარლამენტი ისმენდა ეხლა ვახოსტორე გაიგარეში არჩევნები 2022-ში კი არა, ამ წლის ბოლომდე იქნებოდა საერთოდ. ათქმევინა ეხლა ვახოს. მოკლედ მინდა ხო შეაჯამე. მოკლედ მინდა თქვა რაღაც ესე იგი მოწინააღმდეგეს რა აძლევს ხელს ამაზე უნდა იფიქრო ხო როდესაც რაღაც ბრძოლაში ხარ აი რა არის ბიძინა ივანიშვილისთვის იდეალური სურათი ერთპარტიული პარლამენტი ნამდვილად არა იმიტომ რომ ეს მისთვის პრობლემაა შიგნითაც და გარეთაც მისთვის მნიშვნელოვანი იყო ანუ რისთვის იბრძოდა რომ ოპოზიცია შეეყვანა პარლამენტში ეს პირველი ამოცანა იყო, მაგრამ მან ხომ იცოდა, რომ ვიდრე მელია იჯდებოდა ციხეში, ნაციონალური მოძრაობა იქ არ შევიდოდა. ანუ რა გააკეთა? ნაწილი ოპოზიციის შეიყვანა პარლამენტში, ამა თუ არა, დოკუმენტზე ხო მანაც მოაწერა ხელი და ამ დოკუმენტმა უზრუნველყო, რომ შედის ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში და არ ვიცით ბოლომდე სხვათა შორის ამნისტიას გააჩნია ზოგიერთი იძახის. ამნისტიის პროექტს ერთს ოცნება ამზადებს, მეორეს ამზადებს. არა, რომელსაც ოცნება ამზადებს, იმას მიიღებენ ახლა ხო იცი შენც. ერთი ჩავარდება, მეორეს მიიღებენ და ამ ამნისტიის პროექტის ფაბულა ირაკლი კობახიძემ თქვა ძალიან არ მინდა ირაკლი კობახიძე არ
გაგწოდნია ბოლომდე. ჩავთოთ ანდრიო ხანაშვილი. ჩართეთ ანდრიო ხანაშვილი, თუ შეიძლება თავიდან ბოლომდე. პირველად გავიგე რომ ხანაშვილმა ისეთი რამე ეს იყო არა ერთი წამით. ყველა მოგწონდა სანამ ანდრიო ხანაშვილს ჩავთავ. ო და ეხა მაგაში არის მთელი ამბავი. სანამ ანდრიო ხანაშვილს ჩავთავ. ჩვენ რა საიდან ვიცით რომ 3 პოლიციელი უნდა იყოს შეწყალებული. დოკუმენტში 3 პოლიციელზე არაფერი არ წერია, ხო? დოკუმენტში წერია სიტყვასიტყვით ესე. წინაპირობა აქვს პოლიტიზირებული მართლმსაჯულება და არ ვიცი იმის მიმართ პოლიციელების მიმართ პოლიტიზირებული მართლმსაჯულება რატო იყო, მაგრამ ბოლო ფრაზა არის ესეთი, ხო? ნუ როგორც უნდა ისე წაიკითხე ხო ოცნება. 2019 წლის 19-21 ივნისის პროტესტებთან დაკავშირებულ ყველა დარღვევასა და დაკავების შესახებ. 3 პოლიციელი სად ამოიკითხეს ამას ვარკვევთ. როგორც ჩვენ თქვი, ყველა ამბობს სხვადასხვას. საბოლოო ჯამში გავარკვიე, რომ სადღაც ეს ვახშამზე შარლ მიშელთან სალომე ზურაბიშვილის ამას გადაკეტვა მაქვს სალომე ზურაბიშვილის ყველა მიმართულებით და ბოდიში არადეკვატური ხდები. ვახშამი არის მე არ მგონია რომ საქმიანი ვახშამი აუცილებლად სალომე ზურაბიშვილთან და იყოს, მაგრამ თავი დავანებოთ, ხო? პარლამენტში ხდებოდა ყველაფერი და იქვე დამთავრებულიყო. მაგრამ დავანებოთ ამას თავი. იკითხა ვიღაცამ, იმან უპასუხა და რაღაცა, მანამდე სანამ ვიღაცა ნიკამელიასთან იყო, აი ესეთი ფაბულა მივიღე. ესეთ ფაბულას ოცნება არ ადასტურებს, მაგრამ ვინ უნდა დაადასტუროს ოცნებიდან პოტენციურად ეს ფაბულა? ან გადამდგარმა თალაკვაძემ, რომელიც აღარსად აღარ გამოჩნდება უკვე, ის გასაგებია ხო შენთვის ეს ამბავი, ან შალვა პაპუაშვილმა, მეორემ ვინც იყო. ეხლა განვიხილოთ ვინ მივიდა დღეს ამნისტიის განსახილველად. მივიდა ოხანაშვილი და მივიდა მიხეილ სარჯველაძე, წულუკიძის ყოფილი პირველი მოადგილე, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე. კარგია რომ არიცი, მე ვიცნობდი ახალგაზრდობაში გადასარევი ბიჭი იყო, ეხლა არ ვიცი. ანუ რა გინდა რომ ჩაანაცვლეს ეს ხალხი, რომ აბსოლუტურად, იქ ამბის მიმტანი, იქ ვინ რა ის რა უთხრა, აღარ არსებობს, ამიტომ მიიყვანეს 2 იურისტი, რომელიც კითხულობს ტექსტებს. აი ხა როგორ კითხულობს ამ ტექსტებს იურისტი ოხანაშვილის განმარტება თუ შეიძლება თავიდან ბოლომდე. მე მე წაგიკითხავთ რასაც ვკითხულობ. თუ შეიძლება განმარტება იურისტი ოხანაშვილის სრულად ყველა მედიის აქ მყოფი მედიების ჩაკითხვებით. ქართული ოცნების მზაობა, როგორიც იყო მოლაპარაკებათა მაგიდასთან, რომ მიღწეულიყო შეთანხმება და ჩვენ მოვაწერეთ ხელი შეთანხმებას ევროკავშირის ეგიდით და არ მივეცით არც ერთ რადიკალურ ოპოზიციურ ჯგუფს იმის შესაძლებლობა, რომ ჩაშლილიყო შეთანხმება, ვისი სურვილიც ჰქონდათ, ჩვენ ამავე სულისკვეთებით ვაგრძელებთ მუშაობას. დღეს იყო საქმიანი შეხვედრა იმისთვის, რომ ხელმოწერა, რაზეც ჩვენ ყველამ განვახორციელეთ, დოკუმენტით ნაკისრი ვალდებულება და პასუხისმგებლობა შესრულდეს. ქართული ოცნება რჩება ერთგული შეთანხმების იმ ხელმოწერის, რა ხელმოწერა ჩვენ განვახორციელებთ, რაც ნიშნავს ამნისტიის აქტის გამოცემას და ამნისტიის აქტის როგორც შეთანხმებაშია ჩადებული ყველა პირზე და ყველა სამართალდარღვევაზე გავრცელებას. თუ თქვენ იკითხავთ, რომ კონვენციურ მუხლებთან მიმართებაში საერთაშორისო სტანდარტი იქნება თუ არა დაცული, რა თქმა უნდა, ამაზე ერთმნიშვნელოვნად ჩვენი პოზიციაა, რომ კონვენციის დათქმა უნდა ჩაიწეროს, ამასთან დაკავშირებით შევთანხმდით კიდეც და ამასთან დაკავშირებით ორი აზრი არ არსებობს. აი ეს არის ჩვენი სულისკვეთება. ჩვენ ნახეთ ეს კონვენციური მუხლები, აი მოხმაყურებლისთვისაც აქ არის საუბარი წამება, არაადამიანური მოპყრობა, დამამცირებელი მოპყრობა და ასე შემდგომ. ის რაც დაკავშირებულია კონვენციის მეორე მესამე მუხლის შესაძლო დარღვევასთან დაკავშირებით. ამასთან მიმართებაში თუ დადგინდება, რომ ვინმე შესაძლოა ჩაიდინა დანაშაული, რა თქმა უნდა, არ შეეხებათ. კონვენციური სტანდარტი იქნება დაცული, თუმცა გავრცელდება ყველაზე და ყველაფერზე, როგორც ეს წერია ტექსტში, ერთი-ერთში. ვერანაირად ვერ იქნება ვერც ერთი პოლიტიკოსი, როდესაც მას სავარაუდოდ ჩადენილი აქვს მძიმე კატეგორიის დანაშაული, პრივილეგირებული სხვა რომელიმე პირთან მიმართებაში, თუნდაც პოლიციასთან მიმართებაში. ამიტომ სტანდარტი და მიდგომა იქნება ერთიანი ყველასთვის. დაზარალებული თანხმობას რაც შეეხება, ეს რამდენად შეიძლება ჩაიდოს. თქვენ საუბრობთ, ნახეთ, პოზიცია ჩემი და ქართული ოცნების სულისკვეთება, რომ შეთანხმება უნდა შესრულდეს. არ მივცემთ არავის საშუალებას, რომ თუ კი აქამდე ცდილობდნენ, რომ შეთანხმება არ შემდგარიყო და ჩაშლილიყო, ეხლა ვინმე მსადოს მიღწეული შეთანხმების აღსრულების ჩაშლა.
ეს სულისკვეთება გვაქვს ჩვენ, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ ერთგულნი ევროპული ღირებულებების და იმის, რომ ამნისტია უნდა გამოიცეს. ამნისტია გამოიცემა, ამნისტია გავრცელდება ყველაზე თანაბრად, ყველა პირზე და ყველა დარღვევაზე, გარდა იმ კონვენციური მიდგომისა, რაზეც ვთანხმდებით. სხვა დეტალები არის საქმიანი, სამუშაო, იურიდიული ტექნიკა და ნიუანსები. რასთან დაკავშირებითაც გაიცვალა პოზიციები, არის გარკვეული აზრთა სხვადასხვაობები, არის რესურსი პოზიციების შეჯერების. თუ ყველას გვინდა რომ შეთანხმება შედგეს და ჩვენ ვსაუბრობთ მარტივი ენით. როგორც ჩაიწერა დოკუმენტში რომ შეეხოს ყველას და ყველაფერს, გარდა საერთაშორისო სტანდარტით დადგენილი წესისა, ამას შევასრულებთ და ამას შეასრულებს ქართული პრინციპებით ჩვენ ულტიმატუმების ენით საუბარი უნდა ჩავაბაროთ წარსულს. აქ ულტიმატუმების ენით საუბრის უფლებას არავის არ მივცემთ. არც ერთ ადამიანს ულტიმატუმის ენით, ვინც აქ იყო ოპოზიციის მხრიდან, არ უსაუბრია და ვერ ისაუბრებენ. ვინაიდან არ აქვს არავის ულტიმატუმით ენით საუბარი ქართულ ოცნებასთან. ამისი უფლება არავის არ აქვს. ვინაიდან ჩვენ ვართ მოწოდებული შეთანხმება შესრულდეს. იმ მარტივი კონსტრუქციით, როგორც წერია შეთანხმებაში. თავად ქართული ოცნება გამოთქვას უსაობას, რომ ჩაიდოს ეს დაზარალებული. ამოიწუროს ეს და კიდე. ბატონო? დაზარალებულის თანხმობას რაც შეეხება აი ამაზე გამოთქვამს ქართული ოცნება, რომ აი ამ საკითხთან მიმართებაში ამ საკითხთან დაკავშირებით იყო პოზიციების გაცვლა, გამოცვლა, იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რაზე ვთანხმდებით. თუ აქ საუბარია ახალი ფურცლის გადაშლაზე, ახალი ფურცლის გადაშლა ნიშნავს ყველას ამნისტირებას გარდა საერთაშორისო სტანდარტის წესის. მე არ ვაფიქსირებ კონკრეტულ პოზიციას ჩვენ რას დავეთანხმებით და რას არა. იყო საქმიანი შეხვედრა, პოზიციებთან დაკავშირებით იქნება კონსულტაციები. ჯავა იქნება ნეიტრალური თანხმდომარე. კითხვას დავსწავ და გავიწევი, ეხლა 9 ჯერ შეიძლება იყოს. ნეიტრალური თანხმდომარე იქნება. მოლაპარაკებები ჩაიშლება თუ არა? მოლაპარაკებების შაშლის არანაირი საფუძველი არ არსებობს. კიდევ ერთხელ ქართული ოცნება გამოჩნდა, რომ იყო მოწადინებული, შემდგარიყო შეთანხმება, იყვნენ ოპოზიციური ჯგუფები, რომლებიც ამ შეთანხმებას ხელს უშლიდნენ, ეხლაც იკვეთებიან ზოგიერთი რადიკალური ოპოზიციური ჯგუფი, რომელსაც სურს აღსრულების ჩაშლა. ამის უფლებას არ მივცემთ, არანაირი საფუძველი არ არსებობს შეთანხმების ჩაშლა. ნეიტრალური თავმჯდომარე რას ნიშნავს? ნეიტრალური თავმჯდომარე რას ნიშნავს და როგორი? ნეიტრალური თავმჯდომარე ნიშნავს ნეიტრალურს, იმაზე მეც მე ვერ გეტყვით, რაც ითქვა. მან განაცხადა ნეიტრალური ბატონო ანდრე, ან ვერ იქნებოდა არჩილ ქალოყაძე საჭიროება. ამასთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები, რომელიც თქვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. ითქვა კონკრეტული არგუმენტები, რომ ადამიანი, როდესაც მოლაპარაკებათა მხარესთან იცავს კონკრეტულ პოზიციას, ის არის მხარე და არა ნეიტრალური სხდომის სპიკერი. იმაზე მეც მე ვერ გეტყვით, რაც ითქვა. ეს არის კომენტარი. მოკლედ და მარტივად, თალაკვაძე არ არის ნეიტრალური, იმიტომ რომ იქ ესწრებოდა და რაღაცებს ისმენდა და ლაპარაკობდაო, ამიტომ სუფთა ფურცლიდან უნდა დავიწყოთ ყველაფერი და ახალი თავმჯდომარეც იმიტომ ყავს, რომ სუფთა ფურცლიდან ვიწყებთო და ეს სუფთა ფურცელი ეს არის ყველა დაკავშირებული პირი და დარღვევაო, ასე წერია დოკუმენტში და სიტყვასიტყვით როგორც წერია, ისე ვიგებთო. წინსწრებად რომ პოლიტიზირებული მართლმსაჯულება წერია, ეს არ აინტერესებს. სიტყვასიტყვით ასე ვიგებთო. შესაბამისად, მოკლედ ავხსნით. სანამ გადავალთ მაგაზე რა, აიცი რატო ვარ ძალიან გაბრაზებული ამ ოპოზიციაზე. იმის მაგივრად, რომ ჩვენ ყველას ერთად გვეზეიმა გამარჯვება, როცა დასავლეთმა აქ აღიარა პოლიტპატიმრები, ოცნებას სასამართლოზე დააჭირა ესეთი და უთხრა, რომ გამოასწორო ცესკოსზე უთხრა, რომ ეს უნდა გამოასწორო. რიგარეში არჩევნებიც პრინციპში ჩაუდო ამ დოკუმენტში და ყველაფერი მივიღეთ და ამ ტალღაზე გამარჯვებული ოპოზიცია უნდა შესულიყო პარლამენტში და იქ საერთოდ დაენგრია ოცნება და ადგილობრივ არჩევნებზე შეიძლება 40%-იც ვეღარ აეღო. პოლიტიკა ესე ხდება, ხო? მართლა ის ხო არ არის იქ დოკუმენტში რო წერდა იმის იქ არაფერი. ამის მაგივრად ჩვენ ამდენი დღეა ვხედავთ და ვარჩევთ აი ამ სიგიჟეს. ყველა რო სხვადასხვანაირად ხედავს, ხო? ის მართლა სამადაშვილი სხვანაირად ხედავს, ბადრი ჯაფარიძე სხვანაირად ხედავს, ვაშაძე უკოვთვილი სხვანაირად ხედავს და ეს გამოდის და საერთოდ წყალსასხავს ყველაფერს, რასაც ისინი ამბობენ. და ჩვენ აი ამას ვარჩევთ და ჩვენ ვზარალობთ ყველა. აი ეს პროცესი ზარალობს. დანაშაულთან დათქმის ჩაწერა საჭირო არ არის ამნისტიაში, იმიტომ რომ ეს დათქმა ისედაც არსებობს და ავტომატურია, მაგრამ კონვენციური დანაშაულები ეს არის
რომელზეც არ შეიძლება ამნისტიის გავრცელება, ეს არის ექსტრა ასე ვთქვათ დანაშაულები, ეს არის ომის დანაშაული, კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, გენოციდი, წამება, რომელიც მოიცავს არაჰუმანურ მოპყრობასაც, მათ შორის და არაადამიანურს, extra judiciary executions, ანუ სასამართლოს გარეშე განაჩენის გამოტანა და იძულებით გაუჩინარება. ეს არის კონვენციური დანაშაულები, რომელიც გინდა ჩაწერე და ამნისტიაში გინდა არ ჩაწერო, მაინც კონვენცია უფრო მაღალი მოქმედების არის და შესაბამისად მაინც იმოქმედებდა. ამიტომ ეს ჩანაწერი დიდი ვერაფერი დათმობაა მარტივად რო ვთქვათ. რომ ამბობენ რომ იმაზე ვინც ისროდა, იმაზე ვინც ჯალათებს არ დასჯიან თუ აი ეს ტექსტი როა. ძალიან რთული ტექსტია ეს მეგობრებო, მინდა გითხრათ პირდაპირ, ძალიან რთული იქნება იმის თქმა რომ ვინც დამიზნებით ისროდა, იმან ჩაიდინა საერთაშორისო დანაშაული, რომელზეც ამნისტია არ ვრცელდება. მაგალითად, მკვლელობაზე ამნისტიის გავრცელებას არ იცავს კონვენცია. შენ შეიძლება ამნისტია გამოაცხადო მკვლელობის მუხლზე, ხო ძალიან მძიმე მუხლია, მაგრამ არ არის კონვენციური მუხლი. კონვენციური მუხლი არის მაგალითად წამება. წამებაზე ვერ გამოაცხადებ ამნისტიას, მაგრამ რო დაადასტურო შენ რომ აი ეს დამნაშავე პოლიციელები აწამებდნენ ვინმეს, მე პირადად როგორც იურისტი ვერ ვხედავ ამის შესაძლებლობას, წამების შემადგენლობა აქ არ დგება. იკა ეს ხომ ისედაც ცხადია, რომ არანაირი კონვენციის ფარგლებში არ მოექცევა ეს ამნისტია, იმიტომ რომ არავის წამებაზე არ მიდება. ეხლა იგა რაზეც არის. გამოდიან ისინი, ვინც ადამიანებს ესა ეხებათ ეს ამნისტია, მათ ვინც ადამიანებს დათხარეს თვალე. კი ბატონო, სამ პოლიციელზე რო ლაპარაკობენ, სამ პოლიციელზე რო ლაპარაკობენ. ანდრე ოხანაშვილის პასუხია, არავით არის სამი პოლიციელი. ყველა ვიზეც დაწყებულია და ვინც შესაძლოა რომ ვიზეც დაიწყო და მათ შორის მეგობრებო სრული ტყუილია რომ ლაპარაკი ქართულ ოცნებას არა აქვს იმაზე რომ ბრძანების გამცემი არ დაისჯება. ტყუილია, იმიტომ რომ ბრძანების გამცემი არის 333 მუხლის მეორე ნაწილი, რომელიც არ არის კონვენციური და ვერანაირ წამებას ვერ მოიცავს ვერავითარ შემთხვევაში. ამაზე ლაპარაკობს ანდრე ოხანაშვილი, მე არ ვლაპარაკობ რომ ამაზე ლაპარაკობს ხელშეკრულება, ამაზე ლაპარაკობს ანდრე ოხანაშვილი და ქართული ოცნება. ქართული ოცნება აპირებს მეგობრებო ამას. ანდრე ოხანაშვილის ტექსტიდან გამომდინარეობს ეს და მე წაგიკითხავთ 26 მაისის, აი კოცებმა ამოვიღე 26 მაისი, ხო ეზიზღებათ ნაცები, ხო დასაჯეს და მე მგონია რომ ძალიან ბევრი თუ ყველა სამართლებრივი პროცედურა არა დაარღვიეს, მაგრამ თვითონ ნაცებმა, კოცებმა ნაცებს რა მუხლით შეუფარდეს 26 მაისს. 333 მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტი. ნაცებს, რომელიც ეზიზღებათ 26 მაისით, ისინი გაასამართლეს ხალხო ამ მუხლით. და თქვენ მეუბნებით, რომ ამ პოლიციელებს გაასამართლებენ წამების მუხლით და არ დგებათ ამ წამების შემადგენლობაში. ამიტომ კონვენციური მუხლებზე დათქმა ვერაფერი შეღავათი ვერ არის. ანრი ოხანაშვილმა რაც თქვა, ეს არ არის ის, რაც ოპოზიციას გონია და უნდა. ნამდვილად არ არის. აი უყურე, მაპატი. ეხლა სად ვართ, როცა ესეთი მოცემულობა ეს მაპატი ერთი წუთით რა, აქ მთავარი რა არის? ოხანაშვილი რომ დადგა ჟურნალისტებთან. ეს შენ დაიწყე წეგან ამაზე საუბარი და მე გაგვიწყდა, იმიტომ რომ გაუშვი სწორედ ეს ინტერვიუ. წარმოიდგინეთ რა ხდება ბოლო ოცნება, რა თქმა უნდა თავის თავზე მოირგებს ამ ყველაფერს, მოხსნეს თალაკვაძე და ვინმეს თუ გჯერა დედამიწის ზურგზე რომ 6 თვის თავზე პარლამენტის თავმჯდომარე თავისინებით გადადგა და იმ კაცის მოადგილე ხდება, ვინც მანამდე იყო მისი მოადგილე, ეს ღაპრების სფეროდანა. ეხლა უყურე, არჩილი აღარ არის ჩახსნეს, გამოდის ოხანაშვილი და ვინ კიდე წულკიანის ყოფილი მოადგილე და ეს ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ იყვნენ ამ შეთანხმების მონაწილე და სუფთაფურცელია და იმიტოა პოლიტიკოსის და ამ ყველაფერს მოირგებს ჩვენ არ ვიცით იქ რა ილაპარაკა შიგნით აგერ ეს წერია ამას ამბობენ. მომხრე რომ ყველას ერთად გადაუაროთ ნიკა არ ვარ იმისი მომხრე რომ ყველას ერთად ეხლა ჯერ გადაუაროთ ვინც ამ შეთანხმებას ზოგადად მე ხო ეხა მაყურებელს ველაპარაკები და არა როგორ გამოძურებიან ამ სიტუაციიდან ამაზე უნდა ვიმსჯელოთ ოპოზიციას იმიტომ რომ აი მე გეუბნებით ხალხო მე ვიყავი მომხრე რომ შეთანხმება შემდგარიყო ეს ამნისტიის თემა რომ არ დამდგარიყო ეს უდენ საჩოთირო თემა მე გამიხარდა პირიქით რომ შეთანხმებაზე ხელი მოეწერა ეხა ჩვენ უნდა დაველოდოთ ოპოზიცია
რომელმაც ხელი მოაწერა ამბობს. ხო, მაგრამ ჩვენ დავაწვეთ ქართულ ოცნებას. უყურე, ოპოზიცია ამბობს, რომ თუ ანუ დათქმებს აკეთებს, მაშინ როგორც შევედით, ისევე გამოვალთ იმ პარლამენტიდან და ჩვენ არ უნდა მოუჭრათ. მაქვს, ნიკა, იმიტომ თუ ესეთი ამნისტია მიიღეს ოპოზიცია უნდა გამოვიდეს შენი აზრი. არა, მაგრამ ვიღაცები უხერხულად იგრძნობენ თავს. თუ ასეთი ამნისტია მიიღეს ამ თქმა, ოპოზიცია უნდა გამოვიდეს უკან. თქმა უნდა, შენ მეც თავიდანვე გითხარი, რომ 20 ივნისთან დაკავშირებით ჩემთვის არის მიუღებელი, ვინც ამას ხელს მოაწერს, რომ აი იმ თვალების დამთხრელებს. შენ არ მოაწერონ, არა, როგორ ახლა ავტომატურად ოპოზიციამ არ მიაჭიროს ხელი. განმარტ არა, ნიკა რა არის იცის ოპოზიცია დებს პირობას რომ თუ ეს შეთანხმება არ იქნება სრულად დაწული, ანუ როგორც ისინი ჩაგდებენ ამ პირობას. გვიხს ეთერებში, ნინო, გუშინ 4 საათი ეთერში ვიჯექი და ამბობენ რომ გამოვალთ უკან, რა პირობა თუ არ იქნებაო დაწული. ერთი წუთით იგივე ამნისტიასთან დაკავშირებით, როდესაც მე ჩემთან სტუმრად მოსულ რესპონდენტებს, ვინც ამას ხელი მოაწერა, ვუსვამ კითხვას, გვეუბნებიან, რომ თუ არ იქნება გატანილი ისე, როგორც მათ წარმოუდგენიათ, აქ ხო ორი პროექტის შესახებაც მიდის, ხო, საუბარი, რომ ოპოზიციისას ჩააგდებენ და ოცნება თავისას გაიტანს. რომ მაგ შემთხვევაში, მაგალითად, მამუკა ხაზარაძემ თქვა, მე მგონი, შეიძლება ვცდები, მაგრამ თქვა, რომ როგორც შევედით, თუ ვიღაცამ თქვა, სხვა არ მახსოვს, მაგრამ რომ როგორც შევიდნენ, ისევე მე არ ვარ იცი მომხრე ნიკა, მაყურებელს უფრო ვუხსნი ახლა, რომ აი ამემ ხელი მოაწერეს და ჩავრეცხოთ. ეს მოღალატეები, არა, შენ ხო იცი რა რეაქცია მოყვა საზოგადოების ძალიან დიდი ბევრნაირი, მაგრამ ჩვენ რეაქცია, რატო არ უნდა მოყვა ეს რეაქცია? არა, უკაცრავად, ძალიან ბევრი რამე არის მნიშვნელოვანი, ერთი წუთით. ტონი პირველ რიგში, როცა გამოდის ვიღაცა ოპოზიციონერი და ქართლის დედმამებივით მელაპარაკებენ, დიახაც უნდა იყოს აბარავქნათ ხა. ამნისტია უნდა იყოს, უნდა დავთმოთ, ფასი უნდა გადავიხადოთ უკაცრავად. ქართლის დედმამად არ დაგვინიშნავს არც ერთი მათგანი და არ მიგვიცია მანდატი, რომ შედი ხა, შენ და ჩემს მაგიროთ 20 ივნისი ვინმეს აპატიე რა. არ არის ეს სწორი და დიახ, ძალიან ძვირი ფასის გადახდა მოუწევთ. ხო, მაგრამ ჯერ არ შესულა, ჯერ არც ამ შაბათიდან დგარა და არც ამნისტიის კანონპროექტი არ მიუღია პარლამენტს. რა დოკუმენტიც ნიკას უდევს წინ შავმიშელის შეთანხმება. იქ არ იკითხება, რომ პოლიციელებს ვინმე უნდა აპატიოს, მაგრამ წინა სიტყვაობას თუ მიუაშველა. ესენი ამბობენ, როგორ იცი პირდაპირ ჭრიან ბოლო წინადადებას და ღია ტექსტით ამას კითხულობენ. ამისი არის, რომ პოლიტიკურად აღქმული მართსაჯულების მაშინ დასავლეთი უნდა ჩაერიოს, ნინო, თუ ესეა. მარტო ოპოზიციონერების მეხსიერებას და ციტირებაზე ხო არ უნდა წერია პოლიტიკურად აღქმული მართსაჯულების საკითხები. უკაცრავად, 3 პოლიციელის დაჭერა პოლიტიკური მართსაჯულებად აღქმული საკითხია? როგორ შეიძლება მოხდეს ამ 3 არა ყველა. იმ ტერმინოლოგიაში შესვლა, ნინო. არა, ერთი წამი. ეს არის ის, რაც ხელისუფლებას აძლევს ხელს. ერთი წამით, არა, ეს არ აძლევს ხელისუფლებას ხელს. იმიტომ რომ რიგითი იურისტი თუ ჩემნაირი დილეტანტი რო წაიკითხავს ამას, იქ არ წერია, რომ ეს პოლიციელებს ეხება, მაგრამ გამოდიან ოპოზიციონერები და გვეუბნებიან, ანუ ხო კი მეორე მხარესაც ეხება და იმას არ გვეუბნებიან იქ რაზე იჩურჩულეს ვინ უჩურჩულა რა ანრიო ხანაშვილი ბევრად უფრო ანუ იცი რა ვერ გავიგე რა ეხა თუ ანრიო ხანაშვილი ბრძანების გამცემებამდე მივიდა ეხა ამას ორჯერ 2 ვის დავუჯერო მე ვის დავუჯერო ხო ფაქტი დაგვაჯერებს რაც დადგება სამშაბათი სამშაბათი შეიძლება იძლევიან საფუძველს ლანძღვას ამ მოცემულობის არა ერთი წამი უკვე იძლევიან საფუძველს რომ ჩვენ ეჭქვეშ დავაყენოთ მათი კეთილსინდისერება და კვალიფიციურობა იმიტომ რომ თუ ეს რაც არ იკითხება ისე როგორც ესენი გვეუბნებიან ამას ნიშნავდა მაშინ თავიდანვე უნდა მოეკითხათ და ეზუსტებინათ და ამაზე არ უნდა მოეწერათ ხელი და მე მჯერა რომ დასავლეთი ამას გაითვალისწინებდა მაგრამ უყურე ერთი წამით ეს ხო არ ვიცი მინიმუმ შეიძლება განმარტო მაგრამ იქნება როგორ შესრულდება მე რა მაგიჟებს ესენი გამოდიან და
და გვეუბნებიან რომ არაფერი აღარ შეიცვლება. კი, ჩვენ ამაზე მოვაწერეთ ხელი და ეს მაგიჟე. ამაზე არავინ არ ამბობს, ხა რაც მოხანაშვილმა თქვა ამაზე მოვაწერეთ ხელი. მოხანაშვილს და არ უნდა ვენდოს სიტყვაზე. სალომე მარტ თქვა სალომე სამადაში. სალომე მარტ თქვა რომ პოლიციელებს ეხებაო. ერთი წამი არის. სალომე ხო ამბობს რომ პოლიციელებს ეხებაო. უბრალოდ სამ პოლიციელებს და მოწმობა გვინდა სვერპლისო. მაგაზე პასუხი დამცინავი გასცა ვაშაძე ამბობს რომ ნუ ეხება და რა ვქნა. კარგი, ერთი წამი თუ შეიძლება მაშინ მოვაყენოთ ვიღაცების მეხსიერებაზე იქ ხო იყო დასავლური ინსტიტუცია რომელიც ამას მონიტორინგს იქნება. მე მგონი ნაპოლეონს ეკუთვნის ფრაზა რომ ანუ კონსტიტუცია დამიწერეთ მოკლე და ბუნდოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ დოკუმენტში. ამას ნიშნავს ეს. აი დავიწყოთ ახლა მაგალითად ამნისტიაზე, როცა ამდენი ლაპარაკია. იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა, ეს არ არის ჩემი აზრით არსებითი. მთავარია ის რა მოხდება და რა თქვა ქართულმა ოცნებამ. ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ვენდოთ ამ დოკუმენტზე ხლა ოპოზიცია ხო კარგად იცნობს ამ ქართულ ოცნებას. ანუ რაზე უნდა ენდოს, ხო იცოდნენ რომ ამ დოკუმენტს ექნებოდა ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ იძლევა ინტერპრეტაციის საშუალებას ეს დოკუმენტი. ყველა დოკუმენტი იძლევა აქედან გამომდინარე საშუალებას. ქართულ ოცნებას აწყობდა საკითხები, რომელიც უფრო რეგლამენტირებული სასურველია რომ იყოს. მაგრამ ესე იგი ქართული ოცნება აი ამ კონკრეტული ჩანაწერით ამნისტიაზე იჭერს ორ კურდღელს. პირველი ის ცდილობს რომ აი ისტორიული მოვლენა 20 ივნისი უბრალოდ დახუროს ბოლომდე გამოვიწყებთო. კი და რა შეიძლება ციტირება უნდა გავაკეთო თუ შეიძლება და ინგამ თქვა ეს უკვე დღეს. ეს არის ისტორიის გადაწერა. რომ მელია თურმე და ეს დანარჩენები ყოფილან ერთი და იგივე და ახალი ფურცლიდან იწყებს მელიაც და ჯალათიც. და ერთი შეხსენება რომელიც ჯალათი არ არის ყველაზე მთავარი ბოდიში, რომელიც უნდა გვახსოვდეს. მელიას რამდენი გირაოც არ უნდა გადაეხადა თვითონ ან ევროკავშირს და ასე შემდეგ. ამ ამნისტიის საკითხი იდგებოდა მაინც მეგობრებო. იმიტომ რომ ეს არ არის მელიას გირაოსთან ქართულ ოცნებას სურდა ეს ამნისტია და გამოიტანა. ან რას ნიშნავს შენ მაინც გაიგე? მითხარი რა, აი აქ ხო რა წერია, წაიკითხე მაგ. ან ისეთი ზომების მიღებით, რომელიც ანალოგიურ შედეგს გამოიღებს. შედეგზეა ორიენტირებული. ამ ორი ადამიანის გამოშვება არის. აზრი მინდა დავასრულო ამ ორი ადამიანის გამოშვება. ქართულ ოცნებას თავისი ამოცანა. აზრი დამასრულებინეთ თუ შეიძლება. ესე იგი ნახეთ რა ხდება. 20 ივნისის საკითხი აი ამ ქართულ ოცნებას სურდა ამ ამნისტიის გამოტანა იქიდან და გამოიტანა. იმიტომ რომ 20 ივნისის საქმე არის საქმე, რომელზეც მომავალში შეიძლება ადამიანები ციხეში ჩასხდნენ ქართული ოცნებიდან. ეს საქმე ხო არ არის გამოძიებული. ამიტომ სურთ რომ ახლავე დაამთავრონ. აი მაგალითად. ერთ მშვენიერ დღეს გიორგი გახარია გამოვიდეს და ხელი დაადოს ან ბიძინა ივანიშვილს ან ჩუბინიძეს ან ვინმე სხვას. რა ხდება ასეთ შემთხვევაში? თუ ხელისუფლება შეცვლილია, მათ მოუწევთ პასუხისგება. მინიმუმ გამოძიების ქვეშ მოექცევიან. უნდა ახლა ეს ვინმეს? არა. თვითონ გიორგი გახარიას არ ხდება ეს გიორგი გახარია ახლა დიდად არადარდებთ იქ რა. და თუ გიორგი გახარიას განვიხილავთ როგორც ბიძინა ივანიშვილის პროექტს, აბსოლუტურად ჯდება ამ ჩარჩოში. ახლა ესე იგი, რაც შეეხება ჯალათებზე და სამპოლიციელზე ლაპარაკს. ესეც მგონია რომ ქართული ოცნება ამას აკეთებ, ქართულ ოცნებას ეს თემაც აწყობს, იმიტომ რომ აქ სამპოლიციელზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკია უფლებამოსილების გადამეტებაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მუხლია, რაც შენ ახსენე და განმარტე. ვის ეხება ეს უპირველეს ყოვლისა მაღალი თანამდებობის პირებს. სწორედ ამ მუხლებს ძალების გამცემი ვერანაირ კონვენციაში ვერ მოხდება, ამას პირდაპირგეუბნები. ახლა რაც შეეხება და კობახიძემ აი ძალიან ოხანაშვილმას და კობახიძემ ძალიან კაფიო თქვა, ვისაც ეხება და მომავალში შეეხება. ეს არის მთელი ფორმულა, რასაც პირდაპირ მუხლი დაიდება დათქმის გარეშე. ეს თქვა კობახიძემ რა ქვია. ოხანაშვილმა ვერავინ ვერასოდეს ვერ გამოიძებს, იმიტომ რომ ამნისტირებული იქნება. აი ამას აკეთებს და მეორე კურდღელი რა არის ამ ამბავში? მეორე კურდღელი არის ნიკა მელია. როდესაც ნიკა მელიას, ასე იგი ამნისტიას გააკეთებენ და ეს შეეხება ნიკა მელიას მისი ნების წინააღმდეგ და შეეხება ყველა დანარჩენს, ერთი ნიკა მელია გამოდის ამნისტირებული მუხლით, რომელზეც მორალური პასუხისგებლობა მთლიანად გადააქვთ მასზე და იტყვიან რომ როგორ გადახდის იძახის ყოველწუთიერად რომ არ მინდა ეს ამნისტია. ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ოცნებაც რას იძახის. ქართული ოცნება იტყვის, აჰა, ხო გინდოდათ ამნისტია და მოაწერეთ ხელი. ნიკა მელია რომ გამოვიდა, აჰა მისი ბრალია, ისინიც თუ კი თქვენ არ მოგწონთ დანარჩენების ამვითარებაში ნიკა მელიამ.
მიკამელიამ კი არ უნდა ქნას, ოპოზიციას არ უნდა მოეწერა ამაზე ხელი. იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ჩაახუტეს პირდაპირ ის, რაც უნდა, ეს არის ამნისტია. მეორე საკითხი, რაც შეეხება ვითარებაში ახლა პირდაპირ თქვა. რაც შეეხება მეორე საკითხს, ესე იგი, ამნისტია იყო ეს არჩევნებთან დაკავშირებით თქვი. არჩევნები არის საკითხი, როდესაც ოპოზიცია შეიყვანა შევიდა, მოდი ასე ვთქვათ, ამ დოკუმენტით პარლამენტში და შევიდა ნაწილი, რაც ძალიან კომფორტულია, შედის ნაწილი, რაც ძალიან კომფორტულია ხელისუფლებისთვის და თუ ნაციონალური მოძრაობა არ შევა, ან ნაციონალური მოძრაობის ნაწილი შევა პარლამენტში, ეს ხო თლათ უკეთესი ქართული ოცნებისთვის და რა ნაწილიც გარეთ დარჩება. ეს ხო ეცდება რომ გაამარგინალოს, როგორც უყვართ ხოლმე თქმა, ეს მეორე საკითხი. ახლა ამნისტიის აი ამ კონკრეტულ ჩანაწერზე რამხელა ინტერპრეტაციებია და ამბობენ რომ გაწიკწიკებული საარჩევნო კოდექსი საარჩევნო კოდექსზე ხო წარმოგიდგენია რა მოხდება როგორი ინტერპრეტაციები იქნება საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით და ну აი სასამართლო რეფორმა ეს შეგვიძლია საერთოდ დავივიწყოთ იმიტომ რომ ასეთი დოკუმენტებით სასამართლო რეფორმა არ კეთდება ანუ სასამართლო რეფორმას აკეთებენ ახალი ხელისუფლებები მარტივ შეკითხვა წარმოიდგინე ერთი დაწერეს ისეთი რომ დაეღოთ თავზე ყველა რა არის ამ ამნისტიაში ამ დოკუმენტში შარლ მიშელის დოკუმენტში რაც ოპოზიციის ნაწილმა ხელი მოაწერა ოპოზიციის გამარჯვება აი რომელი პუნქტია ჩემ მიერ ჩამოთვლილი რომ ოპოზიცია პოლიტპატიმრებად ადამიანების აღიარება და ადამიანების არჩევნებისა. არა, ერთი წამი. ამნისტიის გამო. გაინტერესებს რა შეეხება 53%-ს. ეგეც ხოდა. ეგეც ხოდა არისო და გიახუხაშილმა თქვა იმ დღეს რა. ეს 50% და ოპოზიციას მიმართა 60%-ის აღების თავი თუ არ გაქვთო და აღარ გავაგზავნე. ეს 53% იქ თუილად ხო არ ჩაიწერა. ეს დათვლილია ქართული ოცნების მიერ. შენ სუხაზი გადა არა მე ხაზი გადაუსვი იმას რომ რაც უნდა და უცნებამ ეს გამოიტანა რა იქნება არჩევნებზე ეს ოპოზიციაზე შენ რა გინდოდა შარლ მიშელს ჩაესვა ოხანაშვილი კობახიძე და ყველანი თვითფრინავში და წაიყვანა ასე ვერ მოხდება ხო შარლ მიშელს კი არ უნდა ჩაესვა ოპოზიციას უნდა გაეძლო ამ ბოიკოტისთვის და სულ სხვანაირი არა ოპოზიციას გეთახმები ოპოზიციას სანამ ინგას მას მივცემ ორი მოკლე კითხვა თქვენთან ბოდიში რა დაიშლებოდა ეს პარლამენტი ფიზიკურად დაიშლებოდა სამართლებრივადაც სანამ ინგას მივცემ სიტყვას მოკლე კითხვა ინგას ვკითხე და მიპასუხა შენგანაც მაინტერესებს თუ ამგვარი ამნისტიის კანონი მიიღო და თავზე გადაიხია მოდი ესე ვთქვათ ეს დოკუმენტიც და ყველაფერი ინდისიც და ასე შემდეგ ქართულმა ოცნებამ ოპოზიცია რომელმაც ამას ხელი მოაწერა უნდა გამოვიდეს თუ არა პარლამენტიდან ძალიან სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდება ძალიან სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდება მაგრამ არ ვიცი ეს მათი გადასაწყვეტია მე მაგალითად იმ პარლამენტში არ გავჩერდებოდი, მაგრამ კომიკური ვითარება იქნება, ხო, ჯერ არ, ანუ შედიხარ და კარიდან უკან ბრუნდები და ესე იგი დათქმით შედიხარ და ოცნების პოზიცია რა, ოცნება ოპოზიციას დააბრალებს, რომ ეგ დოკუმენტი არ შესრულდა. ამით დამთავრდება ეგ. შერას ფიქრობ და მე რეიგა. განვითარდა რომ ბოლოს ოცნება მაინც იმას მიიღებს, რაც უნდა. ხალხი უკვე აღარ არის ამ პარტიების მოკავშირე, NGO-ებთანაც კი არ გაიარეს კონსულტაცია და მე გაიარეს კონსულტაცია. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, ეს უკვე მათი პირადი პრობლემა იქნება სად შევლენ და სად გამოვიდეს. აი იმ პარტიების არავის აღარ დააინტერესებს ეგ ხალხი სად იქნება პარლამენტში სკამზე იდება თუ ქუჩაში ეგდება დიდი პოზიცია რა ყოველთვის შეუძლია რომ გამოვიდეს პარლამენტიდან და რა თქმა უნდა თუ შეთანხმება შეგჯერა რომ თუ ესეთი იქნება თუ იგივე ამნისტიასთან დაკავშირებით ან და სხვა პუნქტები ამ შეთანხმების უკვე საარჩევნო კოდექსი დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ მაშინ ნებისმიერ დროს შეუძლია რომ გამოვიდეს რაღაცას ვიტყვი მართლა ერთი წუთით ხალხო მართლა უმცირესობაში ვარ სამი ადამიანი ერთი და იგივე პოზიციაზე თუ მომიწვიეთ მე გეტყვით ჩემსას პოლიტიკა არა იმიტომ რომ არა კაცო უბრალოდ აზრი აქვს რომ გამოვიდეს ხო უბრალოდ გეკითხები მე მიმაჩნია რომ პოლიტიკოსებმა უნდა გადადგან ყველა უნდა გაიარონ ყველა გზა მით უმეტეს ამ კრიზისში ეხა გარეთ გავიხედოთ რა ხალხო ქვეყანაში აი 1-2 წუთი მინდა და არ შემაწყვეტინოთ ქვეყანაში რა ხდება რამდენად ადეკვატური იყო ბოლო პერიოდში ოპოზიცია ამ ქვეყნის გამოწვევების რა ქვეყანაში რა ხდება მაღაზიაში რომ შედიხარ მთელი ხელფასი უნდა დატოვო ისეთი არის ფასები ქვეყანაში არის
კოვიდი და არ არის აცრები. წამლები არის კატასტროფული ფასი და ხალხთან რომ გადიხარ და გადაღება როცა გინდა მათი განწყობის, ერთად აგინებენ დედას, ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც. ანუ თუ ოპოზიცია დარჩებოდა აი ამ მდგომარეობაში, როგორ შეთანხმებაც არ წადოს, როგორ ეგებ რაღაცა წამოიღოს ამ შეთანხმებიდან, მაშინ ერთი კაცი აღარ წავიდოდა. ინგა, ერთი წამით უნდა შეგისწორო რა. ხალხის ადეკვატური ხო ინგა, უნდა შეგისწორო. ნაციონალურმა მოძრაობამაც კი თქვა, ჩვენი ლიდერი გარეთ თუ გამოვა, მასთან ერთად ჩვენ განვიხილავთ და არსებობს შესაძლებლობა რომ ჩვენ ცხელი მოვაწეროთ. ანუ თავიდან ხო ეს ბოიკოტი თუ ქუჩაში დარჩენა დადგომა დაიწყო იმითი რომ მხოლოდ რიგარეში არჩევნები იდგა დღის ხომ არა ხომ მივიდა რაღაც კონდიცია. ხო და პოლიტიკური პროცესი მივიდა იქამდე რომ ნაციონალური მოძრაობაც კი ფიქრობს იმაზე რომ ნიკა რო გამოვა კარგი აღარ ვითხოვენ ამ რაღაც არჩევნების გარეშე არ შევოთ შევიდეს რომ რეფერენდუმია შემოდგომისა ხო ყველა მიხვდა სხვა რამეს გეკითხები ინგა მაგაში არ ვყავთ საერთოდ მე უბრალოდ არ ვემხრობი იმას რომ აი რაღაც საშინელება ჩაიდინა ჩემთვის ოპოზიციამ საშინელება ჩაიდინა ნიკა მელიასთან მიმართებაში რომ კაცი არ შეუთანხმდა აი ამ თემაზე თორ და მომისმინე, კარგად მომისმინე. დოკუმენტის ხელმოწერასთან დაკავშირებით. ანუ არა ევროკავშირის მედიაცია, არა არავითარი ისტერიული პოზიცია არ მაქვს. მომისმინე გეხოცებინეთ. არავითარი ისტერიული პოზიცია არ მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. პირიქით. ხედავ რომ გაჩნდა პოლიტპატიმრები, ხედავ რომ რეფერენდუმი დანიშნეს პრაქტიკულად რაც ორი უმნიშვნელოვანესი აღიარება, რაც დაუწერეს ოცნებას. პირდაპირ გეუბნები, თამარ ჟვანიასაც კი გადავყლაპავთ, მიუხედავად იმისა, რომ გონია რომ სირცხვილია თამარ ჟვანიამ რო არჩევნები ჩაატაროს, მაგრამ გონია რომ ეგეც დაძლებადია. სხვა რამეზე ვლაპარაკობ, ეს ჩემი პოზიცია, მაგიტომ გეუბნები, რომ შენ ეხა გონია რომ ეს დოკუმენტი უნდა გადავხიოთ და გადავყაროთ. ამაზე საერთოდ არ ვლაპარაკობ. პირველივე სუსტ წერტილზე ამნისტიაზე ქართული ოცნება აყირავებს ამ დოკუმენტს. მე ამაზე ვლაპარაკობ. და ამის განხილვა არის დღეს, მათ შორის ნიკა მელიას ნაწილშიც. მე მიხსნა რისი განხილვა. არა, ამას მოკლედ ვლაპარაკობ. როგორ უნდა გაგრძელდეს მოვლენები. მე გამოსვლას რა უდგას ნიკაც? არა, მე კი არ გეკამათებ შენი აზრი მაინტერესებს. ცდელობა უნდა ქონოს. თუ ჩაწერს ოცნება რომ ეხება პოლიციელებს, ოპოზიცია უკან უნდა გამოვიდეს? მათ თქვეს ეს თქო. ყველა გადაცემაში მოწვეული პოლიციელებზე შეთანხმება შარმიშ არა, ნუ ეხა ანრი ოხანაშვილი რასაც ამბობს ეს პოლიციელებზე შეთანხმებაც არა. ანრი ოხანაშვილის სიტყვა საერთოდ არ ვენდობი ეხა როგორ მოთარგმნის ანრი ოხანაშვილი ოპოზიცია რას ამბობს ის არ არის რასაც ანრი ოხანაშვილი ამბობს. არა გავიგე მაგრამ თუ კი მაგალითად ხელისუფლების სასარგებლო პირებს არ ეხება ამნისტია. აბა რა უნდა მიიღოს ოცნებამ ამ მუხლიდან? ანუ რისთვის მოაწერა? არა, ოცნებამ შეიძლება ვალდებულება აიღო. რატო აიღებს ნიკა ვალდებულებას, როცა უპირატესი მდგომარეობა? მან იმას მოაწერა ხელი. ისიქ იყო ისინი გააძევეს ყველა, ხო? ჩვენ ხარ ყოფილვარ, ჩვენ ხო კითხავთ ახო. დოკუმენტის მიხედვით. ანრი ოხანაშვილი გვიყვება როგორ ხედავს ამას ოცნება. კი, იმიტომ ანრი ოხანაშვილი ასპარეზზე გამოყვანილი. მარტოს ეს მუხლი რას ნიშნავს რა და დამთავრდება ეს სპეკულაცია, რომ შეუძლებელია აი ამის გამო ყველაფერი წყალს ჩაიყაროს, რასაც მივახცეთ და ბოლო-ბოლო ეს იგი უნდა დამთავრდეს. მართლა მოვიდა ადგილობრივი არჩევნები. მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად კი ბოიკოტის მომხრე ვიყავი, დღემდე ვთვლი რომ კარგი ბერკეტი იყო, მაგრამ ამის იქითთან ამ მდგომარეობაში როცა ოპოზიცია უკვე აი ესე დაგვეფშხნა ხელში დააფერი აღარ დარჩა. საინტერესო ამნისტიის ამბავი. ანუ ქუჩა და ასე შემდეგ არ იმუშავა. როცა იტყვის ხელისუფლებამ რომ ხელისუფლება რო აი დაარღვია ოპოზიციამ შეთანხმება და ახლა მივიღებთ ჩვენს პროექტს და მიიღებს დანარჩენ მუხლებთან დაკავშირებით რა ხდება ძალაში რჩება, არ რჩება, დოკუმენტი არის ხელმოწერილი, მაგრამ მე რა ხდება ძალიან საინტერესოა თუ ამ დოკუმენტის ერთი პუნქტი დაირღვა ოპოზიციის აზრით. იმპლემენტაციაზე მონიტორინგი აქვს დასავლეთს. ეს არის პასუხი. დასავლეთმა უნდა თქვას. ამას უნდა მივყვეთ.
დასავლეთმა უნდა თქვას ვერდიქტი ამაზე, რომ მე ვერ გეტყვი. ძალიან საინტერესო დოკუმენტია. მე ვერ გეტყვი. და ხვალეო ხო იცი? რაღაცა ორი დღეც აღარ გარჩა. ზეგეო და რაღაცა ორი დღეც აღარ თუ არ უნდა ევროკავშირს რომ ჩაიყაროს წყალში და იგივე ამერიკის სტატუსს მაშინ განმარტონ რა. იმიტომ რომ შეუძლებელია ასე გაგრძელდეს. ნუ სამშაბათს რაღაცა გაირკვევა, მაგრამ შეიძლება ყველაფერი წყალში ჩაიყაროს. ნაციონალური მოძრაობაც ხო უნდა შევიდეს პარლამენტში არა? რომ ეს პარლამენტი როგორ უნდა გამოვიდეს ახლა მაგაზია შეიძლება თავდებობა რომელსაც ევროკავშირი აკეთებს ამაზე ხელისუფლებამ უარი თუ თქვა რა ვითარებაში ვართ ნიკამ დაუშვა შეცდომა ჩემი აზრით როდესაც ევროკავშირმა თქვა რომ ის გადაიხდიდა გირაოს ჩემი აზრით იმ მომენტში როცა რაღაცა უკვე კულმინაციაზე და შეთანხმებისკენ მიმავალი სიტუაცია იყო მას ეს უნდა გამოეყენებინა იმიტომ რომ მართლა არაორდინარული ვითარება როცა ევროკავშირი ხომ რა არ არის მარტივი გამოყენებაზე ლაპარაკი როცა ხარ საკანში და გაქვს მორალური პოზიცია მკაფიო შანსი ცოტა გაუშვა მან ხელიდან იმიტომ რომ ეს ნიშნავდა ევროკავშირის მხრიდან პირდაპირ აღიარებას ნიკამელიას ძევლობის და გამოსასყიდის არა ეს აღიარებულია დოკუმენტში არა და რას ვამბობ იცი რომ გამოსასყიდში მე შევალო წილშიო რა როდის გინახავს რომ ევროკავშირს ვინმესთვის გირაო გადაეყადოს მაგრამ ეს ნიშნავდა იმის აღიარებას რომ აქვთ ახლა რეგვენია ეს ოცნება ვერ ვაგებინებთ ვერაფერს და ჯანდაბას ჩვენ გადავხდით გამოსასყიდს ეგ იყო სხვა ახლა გირაო ევროკავშირის გაჩავლილია ეს მატარებელი ეხლა რა ამან ჩაიარა და შეიძლება მე ეს თემა საერთოდ აღარ წამოწეულიყო არ ვიცი შეიძლება ეს არ უნდა დავაკავშიროთ არა როგორ არ წამოიწეოდა კაცო წერია აბსოლუტურად განსხვავებული პუნქტებია ნიკამელია გირაოთ რომ გამოვიდოდა ამნისტია იმიტომ ჩაუდეს რომ მეორეჯერ არ შევიდესო ეს იყო мотивация მაგრამ ეხლა უყურე რა არჩევანი აქვს ნიკას ნერვიულობენ სხვები ნიკამელიას ბედზე არჩევანი აქვს ახლა ნიკას ან თუ ევროკავშირი ისევ შესთავაზებს გირაოს გადახდას ალბათ უნდა მიიღოს ეს და გამოვიდეს ან თავდებობით უნდა გამოვიდეს თუ არა და ამნისტიას მას არც არავინ ეკითხება მიიღებენ ამნისტიას და ის გამოვა უბრალოდ იცი რა არის ძალიან ცუდი ნიკა მორალურად ხვებზე წინ არის ამ პროცესში მაგრამ ისეთი ცუდი რამ მოხდა ეხლა რომ გამარჯვებული არავინ არ არის ყველა დასუსტებულია არა მთელი ოპოზიცია დასუსტდა პროცესი დასუსტდა ანუ ახლა უნდა დაწყებულიყო კიდე ახალი ნიკამელია ლიდერია და გარეთ ნამდვილად საჭიროა უკვე დიდი ძალისხმევა დაჭირდება მაგრამ ახლა უნდა დაწყებულიყო ახალი კამპანია უკვე შემდგომი გამარჯვება მე მგონია რომ გამომელია ნებისმიერ შემთხვევაში ეხლა რაღაც უთხა დარწმუნებული ვარ გვიყურებს როგორც არ უნდა გამოხვიდე ნიკა ყოველთვის იცოდე ამნისტიით შეიძლება ძალით გამოგაგდონ როგორც შტურმით შეიყვანეს ისევე შტურმით არა რა თქმა უნდა ინგარო ნათქვამი აქვს რომ არ მოაწერო ხელს მე მინდა უბრალოდ უთხრა მას როგორც მეგობარს როგორც ძალიან მაგარ ადამიანს და როგორც პოლიტიკოს რომელიც მხოლოდ იმიტომ ზის დღეს ციხეში რომ იბრძოლა იმისთვის რომ პარლამენტში არ შესულიყო და ხო ნიკა იცოდე რომ როგორც არ უნდა გამოხვიდე ამნისტიით თავდებით იმიტომ მთელი ეს პროცესი არის შენი მოტანილი აი აქ რა წერია აი აქ რაც აქ წერია რომელსაც შენს გარეშე მოაწერეს ხელი იცოდე ნიკა რომ ეგ არის შენი მოტანილი ის 43% არჩევნების შენია შარლ მიშელი შენია და თავ აწეული და ამაყი უნდა გამოხვიდე მე მაქვს ჩემი თვალით ნიკა ნანახი აი წეღანინომ რო ახსენა გაყალბებები რა გლდანის გადაჯღაბნილ გადმოჯღაბნილი ოქმები და ჩემთვის ნიკა მაშინაც უკვე გამარჯვებული იყო იმიტომ რომ დავიძინე მელია იყო გამარჯვებული გლდანში და რო გავიღვიძე რაღაცა გამთენიისას ხო დავიძინე და უცებ ოპ და აღარ მოკლედ ნიკა ნებისმიერ აღნიშნენ რომ ერთადერთი კანდიდატი იყო ოპოზიციური რომლის პირველ ტურში გამარჯვება აღიარა ხო რომელსაც სამარცხინო პოლიტიკური სასამართლო მოუწყეს ორჯერ მოკლედ ნიკა როგორც არ უნდა გამოხვიდე ამითი იმითი ძალით გამოგიყვანენ ისევ შტურმით თუ რა იცოდე რომ მთელი ეს პროცესები არის მარტო ერთი კაცის დამსახურება და ხარ ეს შენ მე ვიზიარებ სრულად რაღაც მაქვს სათქმელი არ მინდა ისე წავიდე აქედან რომ ბევრი იყო ქართველი ხალხიც იყო ასე შემდეგ მაგრამ ლოკომოტივი იყო ეს რო არ თქვა თავისი არაორდინალური და ძალიან მორალური გადაწყვეტილება ამნისტიის ნაწილი შეიძლება ეს გადაწყვეტილება ბოდიში ევროკავშირის გირაო რო არ გადაიხადო ჩემი სხვაჩერს მონოლოგი ამას ეხებოდა ზუსტად ასეთივე ტიპის გადაწყვეტილება და ჩვენ როგორც ბევრი მისი სხვა გადაწყვეტილება გავიაზრეთ პოსტფაქტუმ შეიძლება ესეც გავიაზროთ პოსტფაქტუმ და აღნიშნეს ერთი რამ მინდა ვთქვა ესე იგი ჩვენ ძალიან არ მოგწონდა ну როგორც ჟურნალისტებს კი ბატონო მე მესმის მოლაპარაკების ასე ვთქვათ სპეციფიკა მაგრამ როდესაც გამოდიოდნენ და ერთადერთი კომენტარი იყო ეს
დეტალებში ვერ შევალ. გვახსოვს, ხო? ესე იგი, ხო და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ახლავე ვიტყვი რატომ არის ეს? აი, მივიღეთ დეტალებში რომ ვერ შევიდეთ. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ჩემთვის საინტერესოა, როდის დაიწყო ამნისტიაზე ლაპარაკი და ამ ფორმით ამნისტიაზე ლაპარაკი. და ახლავე განმარტავ, რატომ არის ეს საინტერესო. თუ კი შენ ამას აკეთებ, უნდა გამოხვიდე, ანგარიშვალდებულება იგრძნო, თუნდაც მაკო გომურის და სხვების მიმართ და მიხვიდე და დაელაპარაკო ამ ჯგუფებს. მაგაზე შეცდომა. ხო და ვის საქმეზეც აკეთებ, ანუ შემეშალა, ხო, აი, მაგრამ აი, ვის საქმეზეც დალაპარაკებოდა, არაფერი არ შეიძლება. არა, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვის საქმეზეც აკეთებ ამნისტიას, იმ ადამიანს კითხო უნდა და იქნებ საქმეს აკეთებდა მელიაზე აკეთებდნენ და იმას არ კითხე შენ კიდე მელია ერთი საკითხია ხო განვიხილეთ სხვებს ეხება იქ თვალი რომ დაკარგა იმ ადამიანს ეხება იქნებ გეუბნება რომ თუ ეს ასეთი კარგი შეთანხმებაა მოდი რა წავალ ამ სხერბლზე მაგრამ ხომ ნახეთ რომ არ ეუბნება და კიდე ერთი საკითხი აგერ მივინიშნე ეს კალამი არ წერს კარგად მაგრამ ესე იგი ოპოზიცია რომელიც შედის და რომელიც არ შედის, მათ ერთმანეთი დასჭირდებათ არჩევნებზე. აი საინტერესოა რომ ხიდები დაიწובה, სხვა შორის ვინც შედის იმისთვის უარესია, იმიტომ რომ ეს ხმები სხვაგან წავა. მაგრამ ამასთანავე მთლიანად პოლიტიკისთვისაა ძალიან ცუდი და რაც შეეხება 15 მაისს, ანუ ხო ძალიან ბევრი პრობლემა რჩება. ანუ მე ასევე მაინტერესებს და სტუმრად რომ ეყოლებიან, ვკითხავ დანარჩენ ოპოზიციასაც, ანუ აპირებენ ამაში მონაწილეობას თუ არ აპირებენ ეს 15 მაისი. რელევანტურია ეხლა ამ ვითარებაში შენი აზრით? ხო, არ ვიცი. ეს არის ხოლმე ყველაზე თითო წუთი და დავასრულეთ. მე არა ვარ ესე პესიმისტურად განწყობილი მართალ გითხრათ. ნიკას გამოსვლაზეც ნიკას გამოსვლასთან დაკავშირებით ვარ ოპტიმისტურად განწყობილი. მე მგონია რომ ველზე ლიდერი არის ნიკა და ის გამოვა და შეიცვლება სიტუაცია. რას ფიქრობ? მოკლედ თითო წუთში ერთ წუთში შევეცდები რომ ჩავეტიო. მე თქვი ჩემი აზრი, მე ველოდები მოკლედ პარლამენტში შესული ოპოზიცია რას იზამს, მაგრამ მაშინებს ერთი რამ, აი აქ ჩაწერილი პოლიტიკური საქმეები, იქნება კი ეს ფრაზა იმის დამზღვევი, რომ ესენი ამნისტიით დაუშვათ გამოვიდა ნიკა გარეთ, თემა დაიხურა აქეთ-იქით და მეორე დღეს ვიღაც ახალი პოლიტიკური პატიმარი არ იქნება ამ ქვეყანაში. ყოველ დღე იმ დღეს გიყვებოდით, იქ სადაც ვიყავით ერთად შეხვედრაზე, რომ ყოველი დღე მთენდება როცა ჩემი ტელევიზიის დამფუძნებელი ვატო წერეთელი მირეკავს თუ აქვს ცუდი ხმა გამარჯობის მაგივრად ვეუბნები რა მოხდა რამე სულ მგონია რომ ტელევიზიაში ან ვიღაცა მოვიდა ან რაღაც მოხდა ან ავტო წერეთელი დაიჭრეს ან ვინმე ვინ არის იმისი გარანტია მე ეს უფრო მაშინებს ანუ ეს ფრაზა არის თუ არა იმის დამზღვევი რომ ხვალ არ დაგიჭირონ შენ ანუ გამოვიდა ნიკა და ახლა ახალი პატიმრები არ დაიწყოს არ დაიჭირონ ავტოწერეთელი არ დაიჭირონ იგივე დაუშვათ რაღაც ქვეყანა საქმეებია ხო აღძრული შემოდებული როგორი ამაზე მანდ ხო და ანუ მე არ ვიცი თქო აი ეს ფრაზა გახსოვს და ლელოს საქმეზე ხო და აი ხო და ეგ ძალიან აბსოლუტურად უკონტექსტოდ მე ეგ მაშინებს რომ ამ ქვეყანაში ხო ხედა უკვე რა პიკზე მივიდა მართლა ტყვეებით ვაჭრობა და მართლა მეშინია ხალხო იმიტომ რომ ხვალზე მასე კიდევ რა შეიძლება მოხდეს აი ამ შეთანხმებით მინდა რომ ეს გარანტიები აქვე კითხვას დაგისვამ რაკიღა შენ ამ თემით დაასრულე. რას პასუხობს ხელმომწერი დოკუმენტზე ოპოზიცია ქართულ ოცნებაზე აღარ მაინტერესებს პასუხი. თუ ესეთი რამე ხდება, რას აკეთებს უფრო სწორედ? რა მოლოდინი? იცი რა არის? არ ვიცი, მე ჯერ მაგ მხოლოდ იმაზე მაქვს მოლოდინი, რომ თუ ამნისტია არ იქნება იმ სახით მიღებული და განმარტებული. კი, ჩემთვის ჯერ არის სამშაბათი. მე არ ვარ იმისი მომხრეც თან ჩემი გადაცემის დღე არ ვარ არც იმისი მომხრე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეს ხალხი ჩავქოლოდ და მიწაში ჩავდოთ არა პოლიტიკა არის მოლაპარაკებაც პოლიტიკა არის ყველაფრის მცდელობა და შესაძლებლობების კი ბატონო ხელოვნება ამიტომ დაველოდოთ მე არ მგონი ახლა ისე მოიჭრან თავი ისე მოიჭრან თავი რომ
აღდგომა და ზეგეო. აღდგომა და ზეგეო. ისე მოიჭრან თავი, რომ სპეცრაზმელებს, რომლებიც აი იმ ნარინჯისფერ ტყვიებს თვალებში ესროდნენ ადამიანებს, მათი ხელმოწერით მიანიჭონ სული თავის. ამას ვნახავთ აღდგომა და ზეგეო კიდე ერთხელ თქვა. აღდგომა და ზეგეო. ვახო, ნინო. ორ საკითხს მინდა შევეხო, ჯერ ერთი ყველა თვითონ აკეთებს თავის არჩევანს და ნუ მე ამ მომრჩეველი გადაწყვეტს. ამას მე ამ ნაწილში ინგას ვეთანხმები, რომ ანუ ეს რომ ახლა გადაუაროთ ვიღაცას არ შეიძლება, მათ გააკეთეს არჩევანი და ვნახოთ კი რასაკვირველია და შევაფასეთ და ჩემი პოზიცია თქვი ამასთან დაკავშირებით, რომ იმ ნაწილს რომელმაც ამას ხელი მოაწერა მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მე საერთოდ არ მომწონს ეს დოკუმენტი. მაგრამ ნუ ნახავთ რა იქნება და ყველაზე მთავარი ჩემი აზრით ასევე არის ერთი საკითხი, არჩევნები ასე თუ ისე მოდის, თვითმმართველობის არჩევნები. მელია თუ გარეთ იქნება, ძალიან მნიშვნელოვანია იქნება კი ის ერთიანი კანდიდატი, როგორც გლდანში იყო. და ეს ზუსტად მაგიტომ ეხლა გახლეჩო არ უნდა მოხდეს და მელია უნდა იყოს ერთიანი კანდიდატი. ეს ოპოზიცია შეძლებს თუ არა? რატო გონია? და კიდევ ერთი საკითხი. ოპოზიციამ მელიამ უნდა მოიგოს თბილისის მერის არჩევნები. ჩემი აზრით ეს არის უმოკლესი გზა. იძინა ივანიშვილის დასამართლებლად. ამისთვის ვეღარ იქნება ერთიანი კანდიდატი. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იქნება თუ არა ერთიანი კანდიდატი და რაც შეეხება ცოტა ოპტიმისტურ, მე საერთოდ არა ვარ პესიმისტურად განწყობილი, ზოგადად ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ოღონდ ოპოზიციას სჭირდება ხალხთან მუშაობა. გავიგეთ ეს მოლაპარაკებები, კაბინეტები, ხალხთან ხელის ჩამორთმევა სჭირდება ადამიანებს და ახსნა იმისა, იცი რა არის, შეიძლება არ იყოს სტაბილური ვითარება, მაგრამ ხო ამბობდნენ რომ 15 მაისს ექნებაო. რას გულისხმობ, იცი რომ გაირკვა, სიცხადე იყოს, რა ხდება. მესმის, მაგრამ არჩევნები ყველა ვარიანტი ზონიდან უნდა გავიდნენ. უკვე ამ არჩევნები ყველა ვარიანტში იქნება თვითმმართველობის. მოიმზადონ, მოლაპარაკებაზე იაროთ. ერთმა ხალხთან, სხვებმა კი აუცილებლად სრული სერიოზულობით და შეუცვლელი ხელისუფლებები არ არსებობენ, ეს უნდა იყოს ოპოზიცია. და ეხა მინდა ვთქვა ვახოს უსმენდი. აი ხელისუფლების აი რას ველოდები? ხელისუფლების მიერ გამოყრილ შავრაზმელების გააქტიურებას ველოდები. რაღაცა განცხადებები მოვისმინე ვიღაც ხაინდრავების და უცნობების ვახოსთან დაკავშირებით და გამორიცხულია ეხა ეს უნდა ვთქვა რას ველოდები და ერთი არიანო მინდა რომ ეს იყოს გარანტია, მეორე რომ თქვენ მართლა ხომ არ გონიათ რომ თქვენი საბატონყმო თუ საპატრონყმო თუ საფეოდალოა ეს ქვეყანა. ძალიან კარგად ვიცით როდის ვინ აქტიურდება, ვინ ვის აქტიურებს და სანაიასზე თავდასხმასთან დაკავშირებით რა კამპანიაც წამოიწყეთ, ხომ არ გონიათ რომ ვინმე გვერდში დაგიდგება, დამთავრდა თქვენი დრო, დავიღალეთ 21 საუკუნეა საროსკიპოების ძახილით, შეურაცხყოფებით. აბა ერთი გახედეთ და თქვენი შვილების თაობას კითხეთ. მოწოხართ ესეთი სახედაკარგულები? მე ვიცნობ უკეთესად და ძალიან ვუყვარ და იცოდეთ რომ მე არ მინახავს ვახო რა, ეხა პირველად ვნახე ამ დღეებში, ჩემი სოლიდარობა მინდა გამოუცხადო და აბა ერთი რამე გაბედეთ, ეს მინდოდა რომ მეთქვა რა. ინგა, ბოდიში, ეხლა რაც შეეხებოდა, ხო, ნინო, შენს თქვი, მე არ ვაპირებ ნაცმოძრაობის კანდიდატს მხარი დაუჭირო არჩევნებზე, ეს გიორგი ვაშაძის განცხადება გურიის მოამბე ავრცელებს, მე არ ვიცი რამდენად სწორია. მე მეუბნებოდი აი ამ წამს პესიმისტი ხარ, პესიმისტი კი არა, რეალისტი. გიორგი თავად ილაპარაკებს ამაზე, უბრალოდ ინფორმაცია მოვიდა და ამიტომ თქვი შეიძლება არ არის ბოლომდე კორექტული, თუმცა დიდი ნაწილის კანდიდატი ალბათ იქნება ნიკა მელია, ოპოზიციის დიდი ნაწილის, მაგრამ მთელი იმ ოპოზიციის, ვინც აქიჯდა თავიდან მოლაპარაკების მაგიდაზე ვერ იქნება. შეიძლება ვთქვა? იქნება და გაიმართებს ასე მგონი. ხო, ნუ ეხლა ვაშაძე დაუჭერს თუ არა მხარს, ამას არ ექნება მე მგონი გადაწყვეტი მნიშვნელობა. დაჭერით არა, რომ დადგეს ნიკა კანდიდატად ის. მე მგონია რომ ნიკა კანდიდატად დადგეს და ყველაზე მოკლე გზაა ბიძინაშვილის შესაძლებლად მიერ თბილისის მერობის მოგება. მე ეს არის ჩემი პოზიცია, მე მქვია ნიკა გვარამია და ესე მგონია ვერკოვი პოლიტიკა. შეიძლება ვთქვა? დიახ. მოკლედ მეც ველოდები ძალიან სამშაბათს და არა მხოლოდ სამშაბათს, ამ კვირას, იმიტომ რომ ძალიან გულშემატკივრობ რომ ამ ოპოზიციამ არ ჩაირეცხოს თავი და გადაერჩინოს თავი და ჩვენც რაღაცნაირად დაგვზოგოს, იმიტომ რომ ჩვენ გულშემატკივრობთ ოპოზიციურად განწყობილი ამ მომრჩევლები ოპოზიციის გაძლიერებას.
პრინციპში პროცესი გრძელდება და კიდევ ერთხელ ვთქვი, იმიტომ იყო სამწუხარო აი ეს გაუგებრობა, რომ რას გულისხმობს, რომ აი ვახომაც თქვა, რამდენი რამე აქვს პარლამენტში გასატანი და მისაღები, ხო? ბრძოლა ხო სინამდვილეში ახლა იწყება. აი ინგამ თქვა, რომ დანარჩენი პატიმრებიო, რომ დაიჭირონ მერე რა შვებითო, ხო? ანუ ჩვენ რაღაცა წარმოვიდგინეთ, რომ ყველაფერი ამ ერთ შარლ მიშელის თუ იმის დოკუმენტში უნდა ჩაიწეროს და ვიჯექით ასე ამდენი და პირდავრჩენილები უყურებდით ამ იმას, რა ქვია, ოპოზიციას და ესენი კიდე ადგნენ და მართლა წარმოიდგინეს, რომ ქართლის დედმამები არიან და გასცეს თამასუქები ჩვენს მაგივრად, ხო? აღარც კითხეს. აქვს დეტალებს ვერ ვიტყვით, დეტალებს ვერ ვიტყვით. ანუ ყველაფერი აქ არც წერია, ვერც ჩაიწერება, პროცესი გრძელდება, ივანიშვილი გასაშვებია, ოპოზიციამ უნდა იბრძოლოს და ანუ მოკლედ ახლა პესიმისტი არ ვარ, უბრალოდ რეალისტი ვარ და ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა. აი ეს განხილვები, აი ეს გაუგებრობა ამ ამნისტიასთან დაკავშირებით, ამორჩევლის შეურაცხყოფა იყო. ამორჩევლის შეურაცხყოფა იყო და ანუ უნდა გამოვასწოროთ ეს ყველაფერი მოკლედ რა. მე ძალიან მარტივად ვიტყვი ბოლოს თუნებას დამთავრდა. 29-ში არის ნიკას აქვეთ პროცესი. არც გირაო ჭირდება, არც თავდებობა ჭირდება და არც ამნისტია უნდა. გირაოსთან კავშირში არ არის ამნისტია, მაგრამ არ უნდა. გამოიყვანეთ ნიკამელია ამ ეტაპზე შეუცვალეთ აღკვეთი ღონისძიება არასაპატიმრო ღონისძიებით და მერე ამნისტიის გარეშე ძალიან მარტივად შეიძლება ამ საქმის მოგვარება. ყოველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯი რომ გადაიდგას, ამას არაფერი არ ჭირდება, არც გირაო, არც თავდებობა, არც ფრენის სწავლა და არც სიზმრის ნახვა. ძალიან მარტივად ადამიანზე ერთი წამით ადამიანზე რომელზეც ევროპული მედიაციის შემდგარმა დოკუმენტმა თქვა რომ მისი საქმე ტოვებს პოლიტიკური აღქმის ვიცით რას ნიშნავს ეს დიპლომატიურ ენაზე პოლიტიკურ აღქმას ანუ პოლიტპატიმარიაო თქვა პრაქტიკულად სასამართლოს ამ პროკურატურას, არ ვიცი მხარეები როგორ გადაწყვეტენ, შეუძლია ამ ადამიანის დატოვება აღკვეთი ღონისძიების გარეშე. უპრობლემოდ, უმარტივესად, აი ასე. ჩვენი თავდები რომ შეიძლებოდეს და ჭრიდეს სიამოვნებაა. არა, სხვა ვინ გაითვალისწინებს მაგას გულისხმობ, თორე ფორმალურად კი, თორე სიამოვნების თავდები არ ჭირდება, შეგვიძლია ვთქვათ ეს არის უმარტივესი. ნიკა, იცოდე რომ ყველაფერი არის შენი დამსახურება. აი ეს არის მთავარი. დანარჩენი ეს არის მთავარი. ნახავთ სამშაბათს. დარჩენი სამშაბათს დაიწყება, დარჩით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. ჩვენი თავისუფლებაც და დღევანდელი დღიდან გამომდინარე ნიკამელიას თავისუფლებაც. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ თავისუფლებასთან ძალიან მნიშვნელოვან კავშირშია. წარმატებას გისურვებთ, ეს იყო 4 ოპოზიციური არხის 4 მოდი ასე ვთქვათ, წამყვანი ჟურნალისტი, რომელიც მეტნაკლებად გამოხატავს, ასე ვთქვათ, სარედაქციო პოზიციას საკუთარი არხების. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ არხების სახელით ვლაპარაკობდით, მაგრამ ხო, ჩემი არხის სარედაქციო პოლიტიკა, როგორც ასეთი, მე ახლა ვილაპარაკე ჩემი საკუთარი. ჩვენ არ ვსაუბრობდით ჩვენი არხების სახელით, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვართ 4 კრიტიკული, ამ ქვეყნის კრიტიკული ასე ვთქვათ, არხის წარმომადგენელი და ეს იყო ჩვენი პოზიცია და ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს როგორ არის? ჩვენი რეაქცია. და გქონდა. ხო და გქონდეთ რეაქცია აუცილებლად იმ საკითხებზე, რომელიც ამას იმსახურებს და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. აუცილებლად. ჩვენთვის და ნიკასთვის. წარმატებები, ნიკა, ძალიან მალე ერთად.